მოგესალმებით. დღევანდელი პრეს კონფერენცია ეხება მეცნიერთა კონგრესის, ეს თქვათ, აქტიურობის სტრატეგიის შეცვლას. ჩვენ ამდენი თვე არის ვცდილობთ, რომ მივაწვიოთ ხმა სხვადასხვა სახელმწიფო ორგანოს და გამოხმაურება არ არის ასაიდან, მხოლოდ უნივერსიტეტო სივრცეებიდან არის. პარალელურად ქვეყანაში ხდება ძალიან დიდი ჯანჯღარი. Ძალიან რადიკალიზირებულია საზოგადოება, ეს შუაზე გაყოფა საზოგადოების პრაქტიკულად კატასტროფის კედმის, არ ჩანს არაფერი, რაც დაამშვიდებს და დააწყნარებს ამ ხალხს, და ეს აგორებული, ეს კი წალყა საქართველოში აგრესიის არ სარდება. საუბარი გაერთიანებაზე სხვადასხვა პარტიების მიერ არ მოდის, ეს კი სისრულეში და არ მოდის წყობში, რადგანაც ეს არის სიტუაცია, სადაც ყველა ცდილობს, რომ ღრიე წყალში თევზი დაიჭიროს, უფრო მეტი დაძაბულობა შექმნას. მთავრობის წინააღმდეგ არის ძალიან ბევრი ამ მიმართული, არ ჩანს ოპოზიცია სრულიად, ეს ვთქვათ, არის რადიკალიზირებული და არ ჩანს არანაირი თანამშრომლობა მთავრობას და ოპოზიციას შორის, და ეს უსკული დღითიდღე იმატებს. ამის გამო მეცნიერთა კონგრესი, რომელიც უკვე რამდენიმე წელია აქტიურობს, მუშაობს და ცდილობს ეკლესიის, მთავრობის, ხალხის ერთიანობას, ცდილობს, რომ მთავრობას მიაწოდოს გარკვეული პროექტები ქვეყნის გადარჩენის მხრივ, საჭირო. აი ამ დროს მეცნიერთა კონგრესის მუშაობა გამოდის ხმათა ღაღაძებისა უდაბნოსა შინა, რადგანაც არავინ არ ისმენს ამ ჩვენ საუბარს. გამოდის, რომ ჩვენ წყვილობლად ხარჯავთ დროს. გამოდის, რომ ჩვენ უბრალოდ ვიკრიბებით და ოთხს უშვებთ საზოგადოებიდან. ჩვენი გადაწყვეტილებით, საერთო გადაწყვეტილებით, მივიღეთ გადაწყვეტილება უფრო გააქტიურების. გააქტიურების, როგორც დავუშვათ ჩვენი საქმიანობის, ძირითადი საქმიანობის ხრივ, ეს არის ის, რომ სამეცნიერო აზრი მოიკრიბოს და პროექტები შედგეს, ასევე ჩვენ გააქტიურდეთ პოლიტიკური მიმართულებით, შევქმნათ ისეთი კუნძული სიმშვიდის, ისეთი ურთიერთობა, ისეთი პოლიტიკური ძალა, ისეთი ნაკადი საზოგადოებრივი, რომელიც იქნება სიმშვიდისკენ, რომელიც იქნება ქვეყნის აღმშენებლობისკენ და სახელმწიფოს გაჯანსაღებისკენ, სახელმწიფოში პროცესების ჯანსაღად მართვისკენ მიმართული. ანუ ის, რომ ჩვენ პასიური პოზიციიდან ჩევლის გადავდივართ აქტიურ ფაზაში, როგორც სუბიექტი გარკვეული პოლიტიკური მოძრაობა და საზოგადოებრივი პოლიტიკური მოძრაობა. ამიტომ აი ამ ყველაფერს სჭირდება თქვენი თანადგომა, გამთლიანება, გაერთიანება, ჩვენი კარი აღიღე ყველასთვის. ჩვენ ვცდილობთ, რომ ნებისმიერი პარტიიდან, ნებისმიერი სამთავრობოს სტრუქტურიდან ყველა ადამიანი, ვისაც აქვს გარკვეული პოტენციალი, ვისაც აქვს ნიჭი, უნარი, მოხმარდეს ქვეყანას განურჩევლად პარტიულობის, განურჩევლად რაღაცა ესეთი დაყოფისა, რომელიც ეს 30 წელი მიმდინარეობს. ანუ ჩვენი პოზიცია გამთლიანება არის და ერთიანად ამ ქვეყნის გადარჩენა, რადგანაც აქ არა მარტო შიდა პროცესებზე საუბარი ქვეყანაში მიმდინარე დაძაბულობაზე, არამედ თითოეულ დედამიწაზე მოგახსენებათ კაცობრიობა, როგორც თუ პერიოდშია შესული, ომების პერიოდი, ამ ომების და ამ უსწორმასწორობის და ამ ტურბულენტური გარემოს პირობებში ჩვენ ძველი წესებით, როგორც ვიმართებოდ 30 წელი, ვერ გადარჩებით. ამიტომ გვჭირდება ყველაზე გონიერი ნაწილის შემოკრება, განურჩევლად, როგორც ვთქვით, პარტიულობისა და შემოკრება და ერთიანი სისტემის აწყობა, რომელიც იქნება ალტერნატივა დღევანდელი სიტუაციის. აი ამ ალტერნატივით ჩვენ გვინდა, რომ შევეშულოთ სახელმწიფოს, რომ გამოიყენოს სახელმწიფომ დღეს არსებულმა მთავრობამ თუნდაც ეს რესურსი, თუ არ იქნება ეს რესურსი გამოყენებული, თავისთავად ანალიზით, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ეს არის კიდევ უფრო დიდი რყევები სახელმწიფოსი, მაშინ შემდგომში, მაშინ მოგვიწევს ჩვენ თვითონ ამ ყველაფრის ხელშეაღება და რაღაცნაირად დალაგება თავთავის ადგილზე. ანუ ჩვენი გზა არ არის რადიკალიზაცია, ჩვენ ვართ სათანამშრომლოდ სამრობასთან, ისე ხალხთან, ეკლესიასთან, ყველასთან სათანამშრომლოდ. ჩვენი სურვილია, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამ ქვეყნის გამთლიანება და ერთ ჯანსაღ ორგანიზმად ქცევა. ბატონ თეიმურაზ შაშიაშვილს. ქვეყნის მდგომარეობის გამომსახველი თუნდაც დღევანდელი ჩვენი ბრიფინგია. მხოლოდ ორი ტელევიზია მოვიდა. მადლობა პირველ არხს, რომ შეძლო ამ ღონისძიებაზე მოსვლა.
თქვენ ხედავთ იმ პროგრამების ანოტაციას, რომელიც მეცნიერთა კონგრესში შექმნილია. Ეს პროგრამები ამ ძალიან სერიოზულ დოკუმენტებშია ჩამოყალიბებული. Ყველა ეს დოკუმენტი გაეგზავნა ამ 30 წლის განმავლობაში ყველა პრეზიდენტს, ყველა პრემიერ-მინისტრს, ყველა პარლამენტს ერთი მხოლოდ ერთი თხოვნით, რომ ეს არის 1000-მდე პროფესიონალის და მეცნიერის აზრი და პატივიცეთ ხალხის განწყობას, ხალხის წერილის ჩამოყალიბდა და როგორმე შევძლოთ ის, რომ თქვათ განხილვა მოხდეს მისი. Пират შეხვედრაში ყველა გვეუბნება, რომ უნიკალური პროგრამებია, მაგრამ ჩვენ არ გვაწყობს. Თუ ჩვენ ამ პროგრამებს მივიღებთ, ჩვენ არ აღირჩევთ. Ვეუბნებით, ხალხისთვის კარგია, კი კარგია, მაგრამ პარტიისთვის არ ვარდა. Ეს არის საშინელი რამ, რომელსაც უნდა დაიმიჯნოს საქართველოში ყველა. Ჩვენ ამ პროგრამების მთავარი ფორმულა რა არის? Ვაშენოთ და ავშენდეთ, გავამდიდროთ და გავმდიდრდეთ. Ჩვენ ვეუბნებით ხელისუფლებას. Ვაშენოთ ხვებისთვის და ჩვენც ავშენდეთ ხელისუფლება. Პოლიტიკოსებს ვეუბნებით, გავამდიდროთ ხალხი და გავამდიდრდეთ ჩვენც. Კურსი აღებულია როგორი? Არა, ჩვენ არ გვაინტერესებს არავის არაფრის, არაფერს არ უშენებთ, პირიქით, ფიზიკურ ამას ვამბობ, თუ აუშენებთ $200 რომ დაგვიჯდება კვადრატული მეტრი, $2000-ად მივყიდით მერე იგივე ჩვენს ამომრჩეველს. Ამას ეძახიან შენებას. Და რაც შეეხება გამდიდრებას, ამბობენ ჩვენ უნდა გამდიდრდეთ და რა მოხდა ქვეყანაში ამ 30 წლის განმავლობაში? Ღარიბი კიდევ უფრო ღარიბი გახდა, მდიდარი კიდევ უფრო მდიდარი გახდა. Როდის მოხდა? ჩვენი ამ პროგრამების მიზანი არის, რომ ქვეყანაში იყოს ნიჭის ძალაუფლება. Არა, ჩვენ გვეუბნებიან, ქვეყანაში უნდა იყოს ფულის ძალაუფლება. Მეცნიერთა კონგრესი მიდის დინების წინააღმდეგ. Ეს არის ძალიან მძიმე პროცესი, გადაწყვეტილება, რომელსაც მეცნიერთა კონგრესი ძალიან ხანგრძლივი დისკუსიის შემდგომ იღებს. Და დიდი მადლობა ყველას, ვინც ამაში მონაწილეობა მიიღო. Პირველ რიგში სპიკერს, ბატონ ერეკლე შონიას, რომელსაც თავის სახლიც ყველაფერი დათმო დრო და ასე შემდგომ, რომ ჩვენ უამრავ ადამიანს ქვეყანაში და ქვეყნის გარეთ უამრავ ადამიანთან გვეთათბირა და ბოლოს და ბოლოს ეს გადაწყვეტილება მიიღო. როდის მოხდა ჩვენი დაშორება? დაშორება ხდება, ჩვენ აქამდე მივდიოდით იმ დინებით, როგორიც იყო პოლიტიკური დინება ქვეყანაში. Ჩვენ დღეს წვეთ, რომ ამ დინების საწინააღმდეგო უნდა წავიდეთ. Დღეს დიდი დღეა. Პირველი, როგორც იტყვიან, ადგილობრივი არჩევნების დღე. Დღეს არის, როდესაც საქართველო პრაქტიკულად დამოუკიდებელი გახდა, 91 წლის 31 მარტს რეფერენდუმი ჩატარდა. Რეფერენდუმის უფლება დღეს წარმოული გვაქვს. 31 მარტს კი ჩატარდა რეფერენდუმი და ჩვენ დამოუკიდებლობის გზით წავედით. Როცა მოვიდა პირველი ხელისუფლება, თქვენ რო თქვენ დინების საწინააღმდეგოდ მიდიხართო. დინების საწინააღმდეგოდ ვინც მიდიოდა, ის აღმოჩნდა მართალი. ჩვენ დღეს ვამბობთ, რომ არავითარი დინების მიმართულებით, როგორადაც არის პოლიტიკური ცხოვრება, იმ დინებით ცხოვრება აღარ გვაწყობს. მივდივართ საწინააღმდეგოდ. რატომ? იკითხავს ძალიან ბევრი. მარტივ რამეს გეუბნებით. 2 მილიონი ნახევარი, ორ შემთხვევაში 1 მილიონი ნახევარზე მეტი გასულია ყველა აღიარებს ქვეყნის გარეთ, ხომ? Ესე იგი, რეალურად ქვეყანაში გვაქვს სოციალურად ორიენტირებული ბიუჯეტი. მეცნიერთა კონგრესი რას ამბობს? Ეს არის დაღუპვა, ჩვენ გვჭირდება განვითარების ბიუჯეტი. ხელისუფლება ამბობს, 2 მილიონი ნახევარი კი წავიდა. მდგომარეობა მძიმეა. Ხალხს არა აქვს არსებობისათვის საჭირო კალორიების ნახევარის 95% თითქმის არა აქვს საშუალება, რომ მიიღოს სიცოცხლისათვის საჭირო კალორიების ნახევარზე მეტი. ბიუჯეტში შესული ფული 1 ლარი აკეთებს 20 თეთრის საქმეს. 20ჯერ მეტი ბიუჯეტი შეიძლება იყოს და ამ დროს ნარკომანიამ წაგვართვა ახალგაზრდობა და ხელისუფლება ამბობს, რომ ქვეყანაში არის კარგად საქმე. ჩვენ ვთქვით, რომ ქვეყანაში არის მძიმე მდგომარეობა, ეს არ არის თქვენი ბრალი მარტო ამ ხელისუფლებას ვეუბნებით, ეს არის ამ 30-წლიანი და იმის იქეთ კიდე ყველას ბრალი. მოდი ერთმანეთს ვუდავნებთ ბრალს, დავსხდეთ, გავაანალიზოთ და დავწეროთ კარგი პროგრამა. Რას ნიშნავს ინტელექტუალური რევოლუცია? ჩვენ შევთავაზეთ ინტელექტუალური რევოლუცია. Რას ნიშნავს ეს? Წერთ ქვეყნის პოტენციალის პროგრამას, ჩვენ დაწერილი გვაქვს. Წერთ რეალური მდგომარეობის ანალიზს, ჩვენ გაკეთებული გვაქვს. Და წერტ პროგრამას ამ მდგომარეობის ქვეყანაში ეს პოტენციალი როგორ მოიყვანოთ მოქმედებაში. ამაზე რომ ვარს იტყვიან, უკვე იმას ნიშნავს იმას, რომ არა აქვთ მათ სურვილი, რომ ქვეყანაში რაიმე ცვლილებები მოხდეს. დღეს აქ თქვენ რამდენიმე პიროვნებას ხედავთ. Ჯერ ერთი ბატონი ერეკლე შონია, მთელი ტრადიციულად ოჯახი 100 წელზე მეტია სწავლობს სამყაროსა და ადამიანის ურთიერთობებს და ქვეყნის გარეთაც ძალიან დიდი კონტაქტებით არის. აქ არის ბატონი ამირან აფციაური. არაფერს არ ითხოვს ეს კაცი, ამბობს ჰაერისგან მივიღე ელექტროენერგია.
ათი წელია შუქი ჩავთეს სახლში და მოდით რა ნახეთ არ გჭირდება ეს ხესები არ გჭირდება ბევრი რამ და აი აგერ ვარ ეს კაცი რომელიც სოფლიოში აღიარებულია და საერთაშორისო ორგანიზაციები ამბობენ აქ უნდა ჩატარდეს რაღაც სერიოზული კონგრესი გვეუბნებიან ეს არ გვაინტერესებს უნდა ვაშენოთ ხესები აქ არის ბატონი ვახში ჟვანია რომელიც არის მართვის სპეციალისტი მან გააკეთა მათემატიკური გამოთვლა რომ ამ ზონის ქვეყანაში სამი კაცი მაქსიმუმ შეიძლება იყოს თქვა ვინც შეძლებს პირველ პირობას ამ დროს ძალიან ბევრი ოჯახია ჩვენთან სადაც სამი კერა 4 და 5 ამბობს რომ მე უნდა ვიყო ქვეყნის პირი აი აქ არის გამოთვლები ჩვენ ეულებით მოუსმინეთ ამ ხალხს აქ არ არის მარტო ამაზე ლაპარაკი აი გუშინ წინ თქვა ჰალალ ღვინოსთან დაკავშირებით აქ აქტუალურია ყველა და წერენ საოცარი რამ არის ჩვენ შევთავაზეთ კონგრესი ჩატარების პროგრამა ანუ ყოველთა ქართველთა საქართველოს შულთა და საქართველოს მეგობართა მსოფლიო კონგრესი არა ანუ რაც ბძანა ბატონმა ერეკლემ ჩვენ ვთქვით რომ საჭიროა ხალხის ეკლესიისა და ხელისუფლების ურთიერთობა თანამშრომლობა გვითხრეს არა დაპირისპირება ჩვენი გზა ხელისუფლებებს არა მარტო ამას ხელისუფლებებს 30 წელია დესტრუქციულთან ურთიერთობა და ომი ურჩევნია კონსტრუქციულთან თანამშრომლობას ეს არის კატასტროფა ქვეყნისთვის როდესაც ქვეყანაში ყავს ინტელექტუალური ძალიან ძლიერი ძალა როდესაც ქვეყნის გარეთ არის უძლიერეს ინტელექტუალური ძალა საქართველოსი ყველა ვინც კი წავიდეს 2 მილიონი ნახევარი უკვე სიმდიდრეა უკვე ქვეყნის იმ გამოცდილებით რომელიც მიიღო ამ დროს ჩვენ ქვეყანაში ვარ დაპირისპირებაზე თანამშრომლობის ნაცვლად მეცნიერთა კონგრესი დღეს ამბობს რომ ჩვენ რადგან არ გამოგვივიდა ის რომ ხალხის ეკლესიისა და ხელისუფლების თანამშრომლობა შემდგარიყო ამიტომ ჩვენ მივდივართ ასეთი გზით ჩვენ უნდა მივაღწიოთ ხალხის და მეცნიერების ერთობას ხალხის გაერთიანებას დაკავშირებას მეცნიერულ პროგრამებთან აი ეს განცხადებაა დღეს ანუ მეცნიერთა კონგრესი ამბობს რომ გვიჭირს თუ მდგომარეობაში ვართ ჩვენ არავითარი ფინანსები არ გაგვაჩნია შიშველი ხელებით ვაკეთებთ ყველაფერ ამას გავაგრძელებთ არ გავიყიდებით ვერავინ ვერ გიყიდეს ხალხი გაგვიგებს ამას გაგვიგებს ჩვენ ვამბობთ რომ ამ ქვეყანაში შეიძლება სასწაული გავაკეთოთ სასწაული მოხდეს ისეთი პროგრამები აქვს მეცნიერთა კონგრესს წარმოუდგენლად სერიოზული რაღაც ისინი არ ნუ ამიტომ შედეგები შეექვს თვეში მოტივირებული გახდება საქართველოს მოსახლეობის 99% მოტივირებული გარეთ კი აღარ წავა კაცი უბრალოდ იტყვის იმას რომ მე ჩემი ამ ქვეყანაში აი აქ არის ქალბატონი ირმა მანჯგალაძე რომელიც დაბრუნდა ვთქვათ აი ამდღე ჩეხეთში ცხოვრობს 25 წელია და ჩვენ ძალიან ბევრი პიროვნებასთან ამბობს რომ მე ისეთი ევროპა არ ვიცი როგორ ევროპაზეც ლაპარაკობთ საქართველოში მე არ ვიცი და ქალი ამბობს რომ მე მიყვარს ევროპა მე ვარ ევროპელი მე ვცხოვრობ იქ პრაღაში ცენტრში ვცხოვრობ ევროპის და მე ვიცი ევროპა როგორია და თქვენ რას ლაპარაკობთ აქ ესეთი ევროპა არ არსებობს ჩვენ ვთქვით გარკვევით რომ ჩვენ უნდა წავიდეთ რადგან ესია ჩვენ გარკვეული ცვლილებები გავაკეთეთ შვეიცარიული მოდელი იყო ჩვენთან განხილვის საგანი მაგრამ ჩვენ ვთქვით რომ კი ბატონო ჩვენ ვართ ევროპა არავითარი ევროპისკენ ჩვენ შევდივართ ევროკავშირში მაგრამ ჩვენ მივდივართ ევროკავშირში ეროვნული დოქტრინით ანუ იმით კი არა რომ ისინი პარნახობდნენ რომ 12 პუნქტი შემისრულდა და მეერე მოხვა რა თქმა უნდა მათ აქვთ ამის უფლება ჩვენ ეუბნებით რომ ჩვენ მივდივართ იმ დოქტრინით რომელიც ჩვენია და ვერავინ ვერ შეცვლის სადაც ჩამოყალიბდება ერთ გვერდზე ამ წლის ბოლოს მე გთავაზობთ ახლა ძირითადი ღონისძიებები რა იქნება რაც გადაწყვეტილი აქვს მეცნიერთა კონგრესს ამ თვის ბოლოს მეცნიერთა კონგრესი იხილავს ესე იგი მეროვნული დოქტრინის პროექტს მაისისთვის ჩვენ იმის განხილვის შემდგომ რაც უნივერსიტეტებში და სხვაგან დავაგზავნით და განხილვა შედგება 26 მაისისთვის შევეცდებით რომ რაღაც გარკვეული ვარიანტი გამოიკვეთროს და ხალხს შევთავაზოთ განხილვისთვის ჩვენ 21 სექტემბერს მზადდება ძალიან დიდი თანამშრომლობით ესე იგი ემიგრანტებთან ემიგრანტთა ყრილობა 21 სექტემბერს და 26 მაისისთვის ჩვენ ფიქრობთ რომ თუ ხალხი შეგვიწყობს ხელს თუ მხარდაჭერა იქნება თუ ერთად დავდგებით ჩვენ შევძლებთ ყოველთა ქართველთა საქართველოს შვილთა და საქართველოს მეგობართა მსოფლიო კონგრესის ჩატარებას ეს არის საეტაპო ღონისძიებები იმასთან ერთად რომ მსოფლიოს 40 ქვეყნის 87 ქალაქში სადაც თითოეულში ცხოვრობს 1000 მეტი ქართველი უნდა შევძლოთ რომ გარკვეული ჯგუფი ჩავიდეს ჩვენ ვიყავით არავინ არ გააშუქა ეს მაგრამ არ გჭირდება ჩვენ ეს გაშუქება არ გჭირდება რადგან ასე დაბნელდა ტელევიზიებში მდგომარეობა აი ამიტომ ჩვენ ვამბობთ იმას რომ ვიყავით ჩვენ 20000 კილომეტრი გავიარეთ
10000 კილომეტრი გავაერთ 20 დღის განმავლობაში, ვიყავით იტალიაში, საბერძნეთში, თურქეთში, დაიწყო მსოფლიო კონგრესი, შემოვივლით აი ესე ნელ-ნელა ერთი კაცი წავა ახლა, ბატონი ერეკლე შონია ბარსელონაში იყო და იქ შედგა, ესე შევძლებთ როგორმე ჩვენს ემიგრანტებთან ურთიერთობას, ეს ძალიან სერიოზული ძალა არის, რომელსაც შეუძლია ბევრი რამის გაკეთება და ჩვენ დარწმუნებული ვარ, რომ ამას ყველაფერი შევძლებთ. ბოლოში მინდა ერთი რამ თქვა, რომ საქართველოში, სადაც შეიძლება ცხოვრობდეთ, როგორც ბედნიერებით სავსე ქვეყანაში, ცხოვრობ სიღარიბეში. ეს არ ამარტო სირცხვილია, ეს არის დანაშაული. რის გამო? მართვის სისტემის გამო. ეს არ არის მარტო ამ ხელისუფლების ბრალი, ეს 30 წელია. არავინ არ ითვალისწინებს, ყველა ფიქრობს სკამზე და არა, ესე იგი, იმაზე, რომ შეიცვალოს ქვეყანაში მდგომარეობა. ჩვენ ამიტომ ეს კურსი რომ ავიღეთ ჩვენ სხვა, აქ ხელისუფლებას და ყველას ვეუბნებით, წყდიადი სიბნელია ქვეყანაში. მაგრამ ამ სიბნელეში ჩანს სინათლე. ხელისუფლება გვეუბნება, რომ არავითარი სიბნელი არ არის, განათებულია ყველაფერი და კარგად არის. ღმერთმა ხელი მოგიმართოთ. თუ ხალხიც ამას იზიარებს, ჩვენ არავითარი პრობლემა არ აქვს, ახლა ჩვენი, ჩემი თუ ჩვენი მეგობრების შეცდომას არ აქვს დიდი გავლენის ისა. ჩვენ ვამბობთ, რომ ქვეყანაში არის წყდიადი და დღეს იმ ხალხის მოქმედებაში მოსვლა საჭირო, ვისაც შეუძლია, რომ ამ სიბნელეში დაინახოს სინათლე. მეცნიერთა კონგრესმა ამ წყვდიად სიბნელეში დაინახა სინათლე, გამოაკრისტალა ის ამ პროგრამებში, აი ბოლო რომელიც არის აგერი, ერთად საქართველოსთვის, მთავარია ხალხის, ეკლესიისა და ხელისუფლების თანამშრომლობა. როცა ამ პროგრამას მიიღებ პრემიერ-მინისტრი, პრეზიდენტი, პარლამენტარი და ამ პროგრამაზე რეაგირებასაც არ გააკეთებ, ღმერთმა ხელი მოგიმართოთ, ბატონებო, ჩვენ არასდროს არ დაგეპირისპირდებით. ჩვენ ვთქვით ერთი რამ, რომ ვინც დღეს ამბობს, რომ რუსეთშია გადარჩენა, მათთან კამათი არ ღირს. ვინც ლაპარაკობს, რომ გადარჩენა არის დასავლეთში, მათთან კამათი არ ღირს. ვინც ჩვენ ვამბობთ, რომ გადარჩენა არის ქვეყანაში, ქართული გზაა ის, რომელსაც მეცნიერთა კონგრესი თავაზობს, რომელიც ითვალისწინებს ყველასთან დიდ თანამშრომლობას. ჩვენ ვამბობთ, რომ ვიაროთ ქართული გზით, ნუ გავედეთ ფეხქვეშ სხვებს. არანი თურაშაულის პატრული ტყეში მოვეძებთ პანთას. ეს არის ძალიან სერიოზული რამ, რომელზეც ორიენტირებულია და კიდევ ერთხელ მე როგორც გარკვეულმა კოორდინატორმა, რომელიც თავიდანვე დგევა რა მეცნიერთა კონგრესს სათავეებთან, მინდა ვთქვა, რომ რა ბედნიერია ქვეყანა, რომელსაც ჰყავს ასეთი მეცნიერები, რომელსაც არიშინიათ, რომელიც არიან გაბედულები, რომელსაც შეუძლიათ, რომ იმუშაონ პროგრამებზე და ერთ-ერთი ასეთი პიროვნება სწორედ გახლავთ, აგერ ახალგაზრდა კაცი, რომელმაც ამ დღეებში დაიცვა სადოქტორო დისერტაცია და არის ძალიან ძლიერი სპეციალისტი, როგორც სოფლის მეურნეობის, ასევე ვთქვათ ეკონომიკის ხაზით, ასეთი ხალხია ჩვენთან უკან. სამართალ, ესე იგი, უფლებათა დამცველი დგას ბატონი ავთანდილველი თაური. ვინც გარედან ფინანსდება, ის ისინი აინტერესებთ ქვეყანაში, მაგრამ აგერ ყავს ქართველი კაცი, რომელიც იცავს უფლებებს, არ არის არ აინტერესებს. და ისევე როგორც გითხარით, აი პროგრამა, რომელიც აქ არის წარმოდგენილი. მე ეჭვი არ ვიპარება იმაში, რომ ძალიან მალე, ესე იგი, ქალბატონი ირმა მანჯგალაძე ჩაატარებს პრესკონფერენციას, რომელზეც ალბათ იქნება საუბარი იმაზე, რომ ჩვენ პრინციპში როგორი გზა უნდა ავირჩიოთ. მე მადლობა მინდა უთხრა ყველას, ვინც იზიარებს იმას, რომ ჩვენ უნდა დავწეროთ ეროვნული დოქტრინა, სადაც პოსტულატები უნდა ჩამოყალიბდეს, რომ ვინც არ უნდა იყოს ხელისუფლებაში, მისი შეცვლის არავითარი სურვილი და უფლება არ უნდა ჰქონდეს, ეს უნდა იყოს ხალხის განწყობის გამომხატველი. და რა იქნება ეს ამ პირველ პროექტს, ამ როგორც გითხარით, აპრილის ბოლოს ნახავ საზოგადოება. დიდი მადლობა. გამარჯობათ. უპირველეს ყოვლისა, მე მინდა ეკონომიკური ხედვა გაგაცნოთ. ეკონომიკა, რომელიც არის საფუძველთა საფუძველი ქვეყნის განვითარების. ჩვენ უკანასკნელ პერიოდში თავს ვიწონებთ, რომ გვაქვს გარკვეული ზრდა ეკონომიკური, გარკვეული წარმატებები, გაჩნდა პროგრამა 2030, 30 წლამდე, თუმცა ეს პროგრამა ითვალისწინებს მხოლოდ და მხოლოდ გარკვეული დებულებების, გარკვეული მიმართულებების განვითარებას და ეს არის სურვილები უფრო მეტად, ვიდრე ეს არის კონკრეტული სამოქმედო გეგმა. ჩვენს მიერ გაცხადებული 12 პუნქტიანი გეგმა, რომელიც გელათში 8 თებერვალს გამოვიტანეთ, იგი ითვალისწინებს პირველ რიგში, აქ ბატონ თემურმა ახსენა, კონკრეტული რეალური მდგომარეობის შეფასება. ეს შეფასება ეკონომიკური უმნიშვნელოვანესია, რადგან ეს არ არის მხოლოდ აი კონკრეტულად რაღაც სტატისტიკის ერთმანეთთან შედარება. ეს არის სიტუაციურიც, კონტექსტუალურ სიღრმეებში მივდივართ ჩვენ, ზუსტად იმ ინდიკატორებით ვზომავთ დღევანდელ მდგომარეობას, რაც წარსულშიც და
მომავალში გაგვახედებს და ეს არის უმნიშვნელოვანესი მომენტი, რომ ჩვენ ეს მიდგომები და ეს დოკუმენტები გვაქვს და ამით ხელმძღვანელობთ დღეს და ამით ვამბობთ, რომ ეკონომიკას დღეს არ აქვს გამოყენებული თავისი შესაძლებლობების და პოტენციალის 5-10%-ზე მეტი. Ახლა უმთავრესი საკითხი, რომელიც ყველას აწუხებს, ყველა ადამიანს და ყველა ოჯახს, ეს არის მონეტარული პოლიტიკა. Რატო ეს მნიშვნელოვანი ეროვნული ბანკის პოლიტიკა ამ შემთხვევაში, როგორც ხალხისთვის, ისე ზოგადად ეკონომიკის განვითარებისთვის? უმთავრესი ამ პროცესში არის ფული. ფულის მასას, მის მოძრაობას, მის მოცულობას განკარგავს ეროვნული ბანკი. Და გარწმუნოთ, რომ დღეს მიმოქცევაში არის გაცილებით ნაკლები ფული იმის გამო, რომ იყოს კურსი დაჭერილი, ვიდრე რეალურად ქვეყნის ეკონომიკის განვითარება სჭირდება. გარწმუნოთ, რომ მომხმარებელი და ბანკი აბსოლუტურად სხვადასხვა პირობებშია ჩაყენებული. ეს არის რადიკალურად სხვადასხვა პირობები. მიახლოებულიც არ არის. ჩვენ გვაქვს მონახაზი, როგორ უნდა იყოს, როგორც საბანკო სისტემა დაცული, ისე მომხმარებელი დაცული. დღეს მხოლოდ მომხმარებლის ხარჯზეა. უკანასკნელ პერიოდში იმდენი რეგულაცია შემოვიდა, რომ ამ მომხმარებელს აიძულებენ, რომ მეორე, მესამე დონის ბანკებში გადავიდეს, ეგრეთ წოდებულ მოახშეებთან და მიკროსაფინანსოებში. ეს არის დამანგრეველი. ეს იწვევს იმ დემოგრაფიულ კატასტროფას, რა მდგომარეობაში დღეს ჩვენ ჩავართ, ხო? Და ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, ჩვენ გვჭირდება კონკურენტული გარემო ქვეყანაში. რომელ კონკურენტულ გარემოზე ვსაუბრობ, როცა ბანკები არაპროფილურ საქმიანობას ავითარებენ, ხო? ამიტომ პირველი და მნიშვნელოვანი პუნქტი, ეროვნული ბანკი, მონეტარული პოლიტიკა უნდა გადაიხედოს და უნდა მოხდეს, ესე ვთქვათ, მნიშვნელოვანი ცვლილებები ამ მიმართულებით. ჩვენ ამ საკითხებზე ვმუშაობთ, მე და ჩემი კოლეგა მეგობრები, სიღრმეებზე ჩავალთ ამ საკითხებში. ჩვენ არ ვიძახით, რომ რადიკალურ რევოლუციას მოახდენთ. ეს არის თემა, რომელიც დაკავშირებულია მთელ მსოფლიოსთან, სისტემასთან დაკავშირებულია. ის, რომ საქართველოსთვის იყოს მაქსიმალურად კარგი პირობები მიღებული, ამას ჩვენ შევძლებთ. მეორე მომენტი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომელიც მოქმედებს ეგრეთ წოდებულ საგადასახადო პოლიტიკაზე, ეს პირდაპირ კავშირშია ინსტიტუციურ დალაგებასთან და თამაშის წესებთან. არ შეიძლება, რომ ჩვენ გავაგრძელოთ ჩვენი მოქმედება და ეს კიდევ კონსტიტუციით და კანონით იყოს, ასე ვთქვათ, დამტკიცებული, რომ ჩვენ არ შევცვლით გადასახადებს და ბოლომდე დავრჩებით ამ ფისკალურ რეჟიმში. წარმოუდგენელია, ჩვენ გვაქვს ხედვა, სადაც დამატებითი ღირებულების გადასახადი, სადაც საშემოსავლო გადასახადი და სხვა გადასახადები შეიცვლება. შეიცვლება ისე, რომ იმუშაოს ქვეყნის ეკონომიკამ და თითოეული ადამიანი იყოს წახალისებული, მოტივირებული და ჩაებას ეგრეთ წოდებულ ინკლუზიურ ეკონომიკაში. რაც შეიძლება, ასე ვთქვათ, მეტი ადამიანი იყოს დაკავებული, მეტ ადამიანს გააჩნდეს ქონება და ინტერესი, რომ აკეთოს ბიზნესი. თავარი პოზიცია ჩემი გადმოსახედიდან დღეს არის ასევე გამოუყენებელი რეგიონალური შესაძლებლობები, რეგიონალური ეკონომიკის პრინციპები და მისი შესაძლებლობები. მე და ბატონ თემურს გვაქვს ძალიან დიდი გამოცდილება რეგიონებში მუშაობის. დღეს რეგიონები ვერ აკეთებენ იმის მეათეცაც, რისი გაკეთებაც შეუძლიათ, როგორც რეგიონის ხელმძღვანელს, ისე მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელს. აღარ ეძახი სოფელი თემი, რომელიც უსტატუსოა და საერთოდ არ არსებობს, ასე ვთქვათ, დღევანდელ მოცემულობაში სამართლებრივად არ არსებობს. ჩვენი პოლიტიკა, ჩვენი მიდგომა დღეიდან იქნება მეტი კონტაქტი, მეტი კომუნიკაცია, მეტი ინფორმაცია და მეტი გასვლა კონკრეტულად ამ რეგიონებში და ჩვენ დავანახებთ მოსახლეობას, რა კეთდება დღეს და რისი გაკეთება შეიძლება. მთელი ევროპა, მთელი ცივილური სამყარო მოწყობილია ისე, რომ ისინი ხანძარს კი არ აქრობენ, რაღაც პრობლემებს კი არ წყვეტენ რეგიონებში. პოტენციალს სწავლობენ და გადიან ამ პოტენციალის მაქსიმუმზე. მუდმივად ამ მოქმედებაში არის კონკურენტულ პროდუქციაზე გასვლა, მუდმივად სხვა ბაზრებზე გასვლა. მოკლედ, რეგიონი ჩართულია ისე, როგორც ცენტრი. ჩვენ გვაქვს დღეს მხოლოდ ცენტრიდანული პოლიტიკა და არ გააჩნია ქვეყანას ცენტრისკენული პოლიტიკა. ეს არის დანაშაული. დღეს ეს იწვევს ფრაგმენტულობას ჩვენს მოქმედებებში, ეს საბოლოო ჯამში იწვევს აი ამ უსუსურ პოლიტიკას, რომელსაც ჩვენ რეგიონებში ვატარებთ. და სოფლის მეურნეობის განვითარების პოლიტიკა. მე გუშინაც ჰქონდა კომუნიკაცია მინისტრთან, მე თანამშრომლობ ყველა სტრუქტურებთან. ჩემი პოზიცია არ არის უბრალოდ ამ შემთხვევაში ევოლუციური ნელი განვითარების რეჟიმი. მე ვფიქრობ, რომ არა პროექტულად უნდა განვითარდეს ეს დარგი, დარგი უნდა განვითარდეს პროგრამულად.
Ara, ერთი ორი ელემენტი უნდა იყოს, აქ უნდა იყოს სისტემა, კომპლექსური მიდგომები უნდა იყოს და აბსოლუტურად ვისი ჩართვა შეიძლება მულტისექტორულად ყველა უნდა იყოს პროცესში ჩართული. Regulațiați, pasohizgemebați, stimuliți, protecționismiți, ეს არის დიდი კომბინაცია, რომელმაც უნდა შედეგამდე მიგვიყვანოს. Დღევანდელ ვითარებაში არის მხოლოდ ერთი ან ორი ნაბიჯი და ეს ფრაგმენტულობას ბადებს მხოლოდ და მეტი არაფერს. Აქედან გამომდინარე, იგივე პრობლემას ასურსატო უსაფრთხოების, მე დღეს თხოვის კომენტარი გამეკეთებინა ხორბალთან დაკავშირებით. Ისევ პრობლემა გახდა ხორბალი, რაღაცნაირად ამოქმედა თითქოს წისქვილები, ისევ შემოდის იაფი ფქვილი, ისევ გაჩერდა ხორბლის შეწყიდვა, ისევ გაჩერდნენ წისქვილები. Ეს ყველაფერი არ არის აი მოკლე ჩართვით მოსაფიქრებელი თემა, ეს არის სახელმწიფოებრივად გასააზრებელი თემა, რას რა უნდა მოყვეს. Ამიტომ თუ ჩვენ გვექნება მასშტაბური ხედვები, თუ ჩვენ გვექნება პროგრამული მიდგომები და არა ასე ვთქვათ მოკლე პროექტული მიდგომები, ჩვენ შევცვლით ამ სიტუაციას და ეხლა ამ მოცემულობაში მართლა საგონებელშია ყველა ჩავარდნილი, რა უნდა გაკეთდეს დღეს, რომ თქვათ ამ მდგომარეობიდან და გამოვიდნენ და ფერმერებს არ დარჩეთ ეს ხორბალი, რომ ისინი უკვე ახალ მოსავალს ელოდებიან და რეკომენდაცია იყო, რომ ფასი მოიმატებს, გააჩერეთ, გააჩერეს და ვერ იღებენ ასე ვთქვათ დღეს ანაზღაურებას და სამინისტროს ვერ ერთვება ამ პროცესში და იძახის ჩვენ ვერ დავასუბსიდირებთ. Მე იმის თქმა მინდა, რომ ეს ყველაფერი მოდის არა თქვათ ვიღაცის კონკრეტულად ერთი ადამიანის ცუდი მოქმედებით ან ცუდი პროფესიონალიზმით. Ეს არის ხედვის პრობლემა, ეს არის მასშტაბის პრობლემა. ჩვენ გვჭირდება ამ დარგში გარღვევი სტრატეგია და არა უბრალოდ ევოლუციური ინერციით ნელ-ნელა სვლა. Მოკლედ, ჩვენს გუნდს და ჩვენს მეგობრებს, ისინი ვინც არიან მეცნიერთა კონგრესში, ისინი ვინც არ არიან და ჩვენთან მეგობრობენ ინდივიდუალურად და მზად არიან თანამშრომლობისთვის, გვაქვს ძალიან, ასე ვთქვათ, კვეთრად გამოხატული პოზიციები ცვლილებებისკენ. ცვლილებების დროა ჩვენ ხელისუფლებას ვთხოვოთ თანამშრომლობა, კონსტრუქციული თანამშრომლობა, მივიღეთ მხოლოდ და მხოლოდ ის, რომ ხედვები ძალიან საინტერესოა და კარგია, თუმცა ნაბიჯი წინ არ მიდის, ამიტომ ჩვენ ამ მომენტში, ასე ვთქვათ, შევცვლით ტაქტიკას და გაცილებით აქტიურები ვიქნებით დღეიდან. Მადლობა. Ჩემო მეგობრებო, ვინც ხართ საქართველოს დარჩენილი, ვინც ხართ საქართველოს ფარგლებს გარეთ გასულები, უმეტესობა თქვენი განი წასული აქედან არა მარტო სიძუჭირის, არამედ უიმედობის გამო, ამიტომ იცოდეთ, რომ ქვეყანაში არის ძალა, ესენი არიან მეცნიერები, რომლებსაც რადიკალიზაციის, აგრესიის, ჩხუბის და უბედურების გარეშე შეუძლიათ ქვეყანაში დაალაგონ სიტუაცია. დაალაგონ, გააძლიერონ, გააჯანსაღონ ქვეყნის ძლიანი ორგანიზმი და ერთად შეკარონ ორგანიზმი იმ პრინციპით, რომელსაც ეხებია ერთი ყველასათვის და ყველა ერთისათვის. ასე რომ ეს გაერთიანებული ძალით წინ გამარჯვებისკენ და წინ ჩვენი ქვეყნის ფეხზე დადგომისკენ. ისოცხლეთ, დიდი მადლობა შემოწმებული შეხვედრისთვის. Შეიძლება ითქვას, რომ დღევანდელი სამყარო ყველგან არის ძალიან დაძაბული, მთელ მსოფლიო არის დაძაბული, საქართველოში საზოგადოება არის ძალიან დაძაბული. კაცობრიობა და ჩვენ ქვეყანას დგას იმ საფრთხის წინაშე, რისი გააზრების გარეშე ჩვენ შორს ვერ წავალ და ძალიან დიდი საფრთხეების წინაშე შეიძლება აღმოჩნდეთ. და სწორედ ამიტომ მიხარია მე, რომ საქართველოში არის ადამიანთა ჯგუფი მეცნიერთა კონგრესის სახით, რომელიც აი იმ პერიოდში, როდესაც ფაქტურად ყველა მგონება დაკარგა და უაზროვდებიან ადამიანები ერთმანეთს, აქვს თავისი პოზიცია, არ გამოვიდა წყობილებიდან და გონიურულად მიყვება იმ პრობლემების ანალიზს, რომელიც ჩვენ ქვეყანას გააჩნია, რომელსაც დიდი ხანია ჩვენ თავაზობთ ჩვენს ხელისუფლებას, ამ ხელისუფლებასაც, წინა ხელისუფლებასაც თავაზობდით და მიუყვებით პრინციპულად ამ ხაზს და გვინდა გავაერთიანოთ ჩვენი საზოგადოება ყოველგვარი კონფრონტაციის გარეშე. გვინდა რომ ვუთხრათ ყველა ქართველს, რომ დაივიწყოთ მტრობა, დაივიწყოთ შური, მოვიდეთ აზრზე, დავწყნარდეთ, მეტად ვიაზროვნოთ, გავესმოთ ის, გავიგოთ ის, რასაც ჩვენი მეცნიერები გვთავაზობენ და მშვიდობიანად, გონიურად წაუძღოთ ჩვენი ქვეყნის მომავალს. აი დღევანდელ დღე ზუსტად მნიშვნელოვანია იმით, რომ აი სიმბოლურიცა დღევანდელი დღე და აი ამ სიმბოლურ დღეს ჩვენ ვამბობთ, რომ გვინდა, რომ ჩვენი ქვეყანა გადავარჩინოთ ერთობით და თანამშრომლობით ყველა ქართველთან. მადლობა. მოგესალმებით.
Dacă spicrul jalea nișnii lovani dreari, emitorul metnierta congresma gadeț oitaro daic reps mokmedebas. Jalea story midgoma, emitorul dres cuenara guaximis pupune baro, davelodot proceseps, romlebit cuen zgareșe vitardeba. Es procesebi titeos gueheba, huelas, huela ojaks, huela baus, tecuen momavals. Cuecanaši, ari proș, și s-a zleblobaro, datges, rogurzum teom soplioși, problema sursatis, omis, avant opobebis, ciuen acunda șevigrat, șevknat, ciueni sakutari dovlati, sakutari usabthoeba, șignit, cuecane șignit mainzro, ciuen vihnot, scanarat, ciuen baușeptanertat. Didi ciulele bebiari saciroro, mohtes ciuen cuecanaši. Halhno, ertmanec, heliunda ciaukidot, esuque. Situații arare, esare realoba, garșemo, omi gachagebuliari, Europis sashishroeba omshi chartvis, Sakartvelos da mtel Kavkasiis omis sashishroeba chartvis, khalkno ertat unda vimokmedot, chuen ჩვენი სახლის დასაცავად, ჩვენი ქვეყნის დასაცავად და აქ არ არის მწვანე, წითელი და სხვა ფერის განსხვავება. Ჩვენ ვართ ქართველები, ჩვენ ვართ საქართველოს მოსახლეობა და ჩვენ ქვეყანას უნდა გაუფრთხილდეთ. Დიდი მადლობა. Მოგესალმებათ, ათანდი ველთაური უფლებადამცველი. Დღეს რამოდენიმეჯერ გაჟღერდა ტერმინი დინების საწინააღმდეგო სულად. Anu, ჩვენ ვაცნობიერებთ, რას ნიშნავს დინების მიმართულებით სულა. Დინების მიმართულებით თუ ვივლით, ჩავთვალოთ, რომ ხრამში აღმოჩნდებით, უსკნურში აღმოჩნდებით. Ამიტომ მეცნიერთა კონგრესმა გადაწყვიტა დინების საწინააღმდეგო სულით სიარული. Ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ უარს ვამბობთ დღემდე ამ 30 წლის მანძილზე განვითარებულ პოლიტიკურ, ეკონომიკურ, სოციალურ და სხვა სისტემებზე და ვიწყებთ ახალ სისტემებზე მუშაობას. Ვიწყებთ ისე, რომ არ იყოს მტკივნეული საზოგადოებისთვის და არ იყოს მომავლისათვის მტკივნეული. Ეს იქნება პოლიტექნოლოგიური კონცეფციების დანერგვა, ცნობიერების შეცვლის, ცნობიერების მართვის მიზნით. Საზოგადოება უნდა იცოდეს, რა იყო, რა არის და რა უნდა მომავალში. Და თუ ასე გავაგრძელებთ, ეს იქნება ყველასათვის კატასტროფა. Აი ეს მინდოდა მეთქვა ორი სიტყვით რა. Მოგესალმებით. Დღეს მნიშვნელოვანი დღეა. 31 მარტი, იცით რომ განსაკუთრებული დღეა საქართველოს ისტორიაში და კარგია რომ ამ დღეს ჩვენ გამოვაცხადეთ ახალი მიმართულება ჩვენი მოძრაობის. Მეცნიერთა კონგრესი გამოირჩევა სხვა ყველა ორგანიზაციისგან იმით, რომ ის მართვაში აპირებს და ამტკიცებს, რომ უნდა იყოს აუცილებლად მეცნიერული მიდგომები გამოყენებული. Ჩვენ ვამტკიცებთ და ვიცით და თქვენც დაგარწმუნეთ ამაში, რომ მეცნიერულად აგებულ მართვის სისტემას შეუძლია სასწაულის მოხდენა. Ის, რომ ჩვენ 30 წელიწადი წინ ვერ გავიწიეთ, ეს მოხდა იმიტომ, რომ არანაირი მეცნიერება და არანაირი მეცნიერული ახლოს არ იყო მართვასთან დაკავშირებული. Ეს იყო ღლეტა, ეს იყო დანაწილება ქვეყნის სიმდიდრეების, რესურსების. Ამას ბოლო უნდა მოეღოს. Ამიტომ ვამბობთ ჩვენ, რომ აი ჩვენს 21-პუნქტიან პროგრამაში, რომ ერთ-ერთი უმთავრესი არის, რომ ხელისუფლება, რომელიც მოდის ხელისუფლებაში, უნდა პირობა მისცეს საზოგადოებას, რომ თვითონ ხელი არ წაუწდება, რომ ის პირველ რიგში კორუფციას და ნეპოტის მოსმობს. Თქვენ იცით, რომ ყველაზე დიდი სიმდიდრე ქვეყნის არის მისი ჭკვიანი ადამიანები. Ეს ჭკვიანი ადამიანები თუ არ მოიყვანე ხელისუფლებაში და მოიყვანე შენი საძმაკაცო, მაშინ რა გამოვა? გამოვა ის, რაც გამოვიდა. Და კიდევ ერთი მინდა, აი ხა მე მიჩვეული ვარ ცოტა ასე თქვა, მკვეთრ გამოთქმებს, რომ არ შეიძლება ერთ კაცზე იყოს აგებული მართვის სისტემა. Ყველა გახდით, ნუ მოკლედ, ვიღაცის მომსახურე და ესე იგი ამხელა მართვის სტრუქტურაში არ აღმოჩნდება არც ერთი კაცი, სანამ არ გაუნაწყენდება ხელისუფლებას, რომ ვაჟკაცურად ადგეს და თქვას, რომ რაღაცა ჩვენ სისტემაში არ ვარგა, რაღაცა უნდა გამოსწორდეს.
ai es unda moispos. Amisvis aris saciro damoukidebeli strukturebi, amisvis aris saciro damoukidebeli sasamartlo, damoukidebeli prokuratura, damoukidebeli ganatlebis sabcho da ase shemdeg. Ar sheinleba skolis direktori emorchilebodes gamgebels da shishit, ese igi imis davalebit mokmedebes. Qvelaperi is rats dgemde mohta აგებულია ერთ სურვილზე, რომ გაბანტონებულმა კლასმა მოიპოვოს ახალ არჩევნებში უპირატესობა. ეს უნდა მოისპოს და აი მაშინ შესაძლებელი იქნება ოპტიმალური ვარიანტი მართველობის და შესაძლებელი იქნება არჩევნებით ერთი ძალის გამოცვლა მეორით, რომელიც აუცილებლად კიდე უკეთესი უნდა იყოს იმისათვის, რომ იყოს უზრუნველყოფილი პროგრესი. დიდი მადლობა. Batonul Eric, vezi, როგორც ვიცით, ისე შევახსენებ მაყურებელს, რომ გაიმართა პრესკონფერენცია მეცნიერთა კონგრესის და ძალიან ბევრ თემაზე ისაუბრეთ და თუ შეიძლება კიდევ შემაჯამებელი სიტყვა თქვენი, რას ეძღვნებოდა ეს ბრიფინგი და რა თემებზე იყო საუბარი კონკრეტულად, რომ ორიოდე სიტყვით შეაჯამოთ დღევანდელი თემა. მინდა ადამიანურად თქვა, რომ გასაგები იყოს ხალხისთვის. Anu, ce în medicină te cogrești, asta se va face, te stălebi, e sari si srom, am făcut anas ce vehidot. Dacă ce e sistema, ai se zidea, e sistema, e os gamuk e nebad, e sahen ti postuis, rom, e sistema unde gamartus cu ecana, unde perze da akenos, unde gamuk e anus gaci rubitan, da lagos, o ela mis instituția. E haro, vaku e debit, ce în am sistem, e gamuk e nebeli arabinararis, cu ecana și araris, se gamitare bulu, ce tobe bida comunicația. Taurobas da halșoris, rom e sistema gamoiqenon. Amitom chven gvicevs chota aktivuri nabijis archeva, rotsa chven da gavxtet mamobilizirebeli zala inteligenciis da am inteligenciam da mtsodne natsilma kveqnis moaxtinos, es tvat, tundas samomavlo taurobebis formireba. Samomavlo urtiertobebis da instituciebis formireba. Anu ak marto chvem rchevlebi ki ara vart, aramet khalkhi vart, romelmats itsis ra unda aketos rtul peirobebshi, rtul periodshi. Amitom dres aris amis autsilebloba, amitom rom 30 tseli, rogorc imarteba sakhetsipo, ukve ver martavt ese sakhetsipos, radganas daiqo randi sirtulebi dinamitsaze. Კაცობრიობა ომის ხარჯზეა გახვეული პრაქტიკულად და ის მეთოდები მართვის, რომელსაც მართავდა 30 წელი სახელმწიფოს ჩვენი სხვადასხვა მეთაური, უკვე აღარ გამოდგება. უკვე არის პერიოდი, როცა ძალიან დიდი გონიერება გმართებს, მთელი პოტენციალის შემოკრება გმართებს და მეცნიერული მიდგომებით, მსჯელობით, გონიერი მსჯელობებით და მიდგომებით თავის ქვეყნის მართვა სისტემების აწყობა, გაძლიერება, რესურსების გამოყენება. Amitom დღევანდელი situația, ჩვენაც სავაზობთ როგორც პროდუქტს, აი ამ ათასობით ესე სხვადასხვა პროექტს და მიმართულებას. აი ამ ყველაფრის გამომყენებელი, როგორც თავრობა, ესევე ოპოზიცია როგორც ჩანს არ არის. იმიტომ რომ საერთო წესით ესენი მართავენ 30 წელი ერთ და იგივე ადგილს კეპრინს პრაქტიკულად და ამიტომ დღესდღეობით რაღაც ძალაა საჭირო. Რაღაც ძალის ცენტრია, გონიერების ცენტრია საჭირო. Ეს არის ის ხალხი, რომელიც არ არის ჩამული აი ამ პოლიტიკურ ორომტრიალში. Ეს არის ის 60%-ზე მეტი, რომელიც ხშირ შემთხვევაში არჩევნებზე არც ერთ მხარეს არ აძლევს ხმას. Ეს არის ხალხი, რომელიც აქ არის თუ რომელიც არის გასული ქვეყნის გარეთ. Და ეს არის ხალხი, რომელსაც უნდათ ნორმალური ცხოვრება, რომელსაც აღარ უნდათ აი ეს რადიკალიზაცია, ძიძგილაობა, ჩხუბი, გაწევ-გამოწევა და მუდმივი ეს მუდმივი მიტინგები და უბედურებები. Ამიტომ მოვიდა დრო გონიერების. Ისე ვერ გადარჩება ქვეყანა, თუ ქვეყანას არ ექნა გონიერი კლასი, თუ არ ეყოლა გონიერი მართველი კლასი, თუ არ ეყოლა პოლიტიკური კლასი, თუ არ ეყოლა სამხედრო კლასი, საინჟინრო და ასე შემდეგ. დღესდღეობით თქვენ ისეთ რომ მიდის ამ ყველაფრის გაფლანგვა ხალხი გარბის ქვეყნიდან და ამ ხალხის მარტო შემობრუნება კი არ არის საერთოდ აუცილებლობა ამ შემობრუნების, არამედ ამ ხალხისთვის სისტემის მოწყობაა საჭირო, რომ ეს ხალხი ჩამოვა ღირსეულად ჩაებან ქვეყნის მშენებლობის საკითხში და მათი ოჯახები და თვითონ ეს ხალხი იყოს რაღაცნაირად გაძლიერებული, სტიმულირებული, ჩასმული სისტემაში, რომელიც შემოსავალს მოიტანს და რომელიც დოვლას შექმნის.
Amitom ai ეს seri, ეს sahizim os mutz obis sahiz trebi roul sahiz zamral componenti ani. Sahiz tavat chet geba tihit sahiz sahiz trebi suliere bidan. Sazugado bis mara suliere beba verikhema mitziere bis gareshe ko. Verikhema ekonomik is jaris ushishro bis khoas khoas institutsis gareshe. Samartliani samartlis da ase shemdeg. Amitom ai am qolapis gaketeba sheuzlia adamiantsa jgups romelis ikneba gonierat momartuli simshvideshi mqopi da ara. Ერთმანეთის დაპირისპირებაში მყოფი, რომ ამ ერთმანეთის დაპირისპირებამ კარგად გვაჩვენა პრაქტიკულად ერთ ადგილზე ვკევართ. Და ის კი არა რომ ჩვენ რაღაცნაირად გავძლიერდეთ, არამედ პირიქის რეგიონში სუსტდებით, მცირდებით, დემოგრაფიული პრობლემები გვაქვს, საშინელი მდგომარეობა, ნარკომანიასთან დაკავშირებით და ასაც უბედურება ეს დღევანდელი ეს მდგომარეობა და ანუ ამ ყველაფერმა უნდა მოგცეს ბიძგი რომ გავიაზროთ. ესე იგი რაღაცას არასწორად ვაკეთებთ. ესე იგი თამაშის წესებია შესაძრული და რაღაც ძალიან დიდი ახალი გადათამაშება ან ახალი წესების შემოღება საჭირო, ის სიმძგრადის შემოტანა საჭირო, რომელიც ამ ქვეყანას ჭირდება და აი ამ პროცესში თავისთავად ამას ვერც ერთი ლიდერი ვერ გააკეთებს, ვერც ერთი პარტია ამას გააკეთებს, მხოლოდ ერთიანობა ხალხის და ეს ერთიანობა გონიერი ნაწილის გარშემო შემოკრებილი. ამიტომ ეს გონიერი ნაწილი რომ შედგეს, კი ვიძახით რომ მეცნიერთა კონგრესში, მაგრამ აქ არ გულისხმობთ მარტო პროფესორას ან აკადემიკოსებს, ეს არის ქვეყნის პოტენციალი, ანუ გონიერი ადამიანები, დაწყებული მწყებსიდან დამთავრებული პატრიარქით, ხო? ნებისმიერი ადამიანი, რომელსაც რაღაცა შეუქმნია, რაღაცა აქვს სურს უკან, რომელსაც შეუძლია თანამშრომლობა, რომელიც არ გადაიტანს ყველაფერს მე-მეზე და ეგოზე არ გადაიტანს და მისი არ იქნება მარტო ჭეშმარიტება, ანუ მას იგი შეძლებს გუნდურ მუშაობას. Amitom es midgomebi da es sistema romsats chven khvnit mesneta kongressi ho es aris is kristali romelits mere aikravs atasobit adamians sva da sva darkshi rogo strategiul doneze eseve taktikul doneze dargubriv doneze da ai am khalkhis sherchevit stori sherchevit da stori aris adgze es svat dasmit da stori amushavebit chven gvekneba shedegi idro dghesdgheobis martuli ai ese khaoturat martuli ან შიდა ინტერესებით, შიდა პარტიული ლოგიკით ინტერესებით მართული ქვეყანა ვერ მიდის წინ. პრაქტიკულად გადაშენების გზაზე ვარ და ჩვენი ჩანაცვლება ხდება სხვადასხვა ძალებით. ამიტომ ჩვენ გვჭირდება ჩვენი ქვეყანის გაჯანსაღება, ჩვენ ქვეყანაში შექმნილი ფუნქციონალური ქაოსის დალაგება, დამშვიდება და ამ ქვეყნის ორგანიზმის ამუშავება ჯუმასეული პრინციპებით, რომ ერთი ყველასათვის, ყველა ერთისათვის, რომ ეს არის ეხება როგორც საზოგადოებას, როგორც ადამიანს, ესევე ეხება სახელმწიფოებრივ ინსტიტუციებს, რომლებიც კარგად უნდა იყვნენ კოორდინებული ერთმანეთთან და დღეს საპირისპიროს ხედავთ, როცა ინსტიტუციები ერთმანეთთან ვერ ურთიერთობენ. ასე რომ დიდი მადლობა დღევანდელი შეხვედრისთვის ყველას ვთხოვთ რომ რაღაცნაირად ჩაებათ ამ საკითხში, მხარი დაუჭიროთ მეცნიერთა კონგრესს და ჩვენ გარშემო ვნახოთ ხალხი, ვისაც აქვს პოტენციალი სხვადასხვა დარგში. აი ამ ხალხის ეს ვთქვათ გამხნევებით, შემოკრებით, ნელა გაძლიერებით ჩვენ მივიღებთ რაღაც რეზულტატს. თორე ესე გაცალკევებით მხოლოდ უბედურებს კენ წავალს. აბა იმედი არ მოიშალოთ ხალხო, ამ ქვეყანაში არის ძალა, რომელსაც მას იცის რა უნდა აკეთოს და რომელსაც შეუძლია საქართველოში დაალაგოს ურთიერთობა და ეს ურთიერთობა იმისთვის არ დასალაგებელი, რომ მარტო ჩვენ კი არ გამოვიყენოთ ეს ქართველებმა, არამედ ჩვენ მივცეთ მაგალითი მთელს კაცობრიობას, რომელიც დღეს არის ომში და უბედურებაში, მშვიდობის, გონიერების, ეკონომიკის და ყველაფრის, იმ ყველაფრის, რაც დღეს დღეობით ვთქვათ მოშლილი, მაგრამ მისი პოტენციალი გვაქვს რისი ამოწევის. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ბატონო გოჩა, დღევანდელი ბრიფინგის შესახებ გვინდა თქვენი კომენტარი, რა კომენტარს გააკეთებთ ზოგადად თქვენი როლი მეცნიერთა კონგრესის აი ამ 12 პუნქტიან გეგმაში და თქვენი თვალსაზრისით, თქვენი გადასახედიდან, როგორც ეკონომიკური თვალსაზრისით, რა კომენტარს გააკეთებთ, რა შეუძლია მეცნიერთა კონგრესს კონკრეტულად აი ამ პუნქტის მიმართულებით და თქვენი მოლოდინები. კი ბატონო, ხო, ნუ ძალიან მოკლედ ვისაუბრეთ ჩვენ ყველამ, თუმცა შეიძლება ამის გაშლა, მაგრამ მე მინდა ხაზგასმით ჩვენ მაყურებელმა იცოდეს, რომ ჩვენ აქ ვისაუბრეთ იმ ყველაზე მნიშვნელოვან პრობლემებზე, რომელიც ყველას აწუხებს. ეს არის, რა თქმა უნდა, მონეტარული პოლიტიკა, ეროვნული ბანკის საბანკო პოლიტიკა, რომელიც თითოეული ოჯახისთვის
problema da ara marto titeuli ojakhistvis is aris zogadat ekonomikistvis problema is pulis massa romelis dres aris mimoktsevashi es ar aris sakmarisi imistvis ro ekonomika ganvitardes da nu zogadat zalyan bevri vtkvat iseti problema monetarul politikashi romelis autsilblat gamostsoreba sajiroebs ეხლა გამოკვეთილად მე ვისაუბრე რეგიონების თემაზე, გამოკვეთილად ვისაუბრეთ აგრარულ პოლიტიკაზე და ნუ დავპირდით ასე თქვა საზოგადოებას რომ ჩვენ აქტიურად ვივლით რეგიონებში და რეგიონებში ჩვენი ასე თქვა გამოჩენა თუნდაც ჩემი და ბატონ თემურის გამოჩენა არ ამგონია რომ ვინმე ძალიან გაუხარდეს, იმიტომ რომ ჩვენ შევეცდებით ჩავიდეთ სიღრმეებში, რა ხდება დღეს რეგიონებში, როგორ ვითარდება მუნიციპალიტეტები, რა ეკონომიკური შესაძლებლობა აქვს, როგორ იყენებენ ამ შესაძლებლობებს, რა პროგრამები აქვს, ძალიან ბევრი სოციალურ-ეკონომიკური განვითარების პროგრამა არის უბრალოდ ქაღალდზე და მას არც სამოქმედო გეგმა გააჩნია, არც პრიორიტეტები გააჩნია და თვითონ მუნიციპალიტეტები ვერ გრძნობენ, რომ არიან ამ პროცესში ეგრეთ წოდებული, ეს ვთქვათ, ეკონომიკური აქტორები, ფუნქციით, ხო? აი ამას ჩვენ სულ ყველაფერს დავანახებთ მათაც, რეალურად მოსახლეობასაც, ხალხსაც, რომ ეს ნაწილი აბსოლუტურად გამოუყენებელია. არსებობს ქვეყანაში მთავრობის ცენტრიდანული პოლიტიკა, არ არსებობს რეგიონებში მუნიციპალიტეტების ცენტრისკენული პოლიტიკა. ეს ისეთი ანი და ბანია მართველობაშიც და თქვათ ეკონომიკურ პროცესშიც, რომლის არ შესრულებაც, არ გაზიარებაც, ან არ გააქტიურებაც არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. და მე ხაზგასმით ვთქვი აგრარულ პოლიტიკაზეც, რომ ჩვენი მოვალეობაა, რომ ეს პროცესი გადავიტანოთ უფრო ინტენსიურ რეჟიმში. ჩვენ გვჭირდება პროგრამული მიდგომები, ჩვენ გვჭირდება გარღვევის სტრატეგია. ჩვენ ვერ დავრჩებით აი რაღაც პროექტულ მოქმედებებში, რომელიც მუდმივად ქმნის პრობლემას და მე შეხათაშორის ხორბალთან დაკავშირებითაც გამოვაცხადე დღეს ძალიან ცხელი თემა, ანუ მთელი ეს პერიოდი იყო ცხელი თემა. დღეს ისევ გართულდა, ისევ გაჩერდა წისქვილები, ისევ გაჩნდა პრობლემა, რომ ვისაც კი ხორბალი აქვს შერჩენილი, ფერმერს ვეღარ ყიდიან. ერთი წლის წინ თუ პირდაპირ მინდვრიდან ლარად და ლარი და ხუთად ყიდიან, დღეს მათ აძლევენ 60-75 თეთრს. ეს არის ძალიან სერიოზული ფასდაკლება. აქ იმუშავა ქვილი შემოტანა, აქ იმუშავა იმ რუსეთის ფაქტორმა ხორბლის ზეგადასახადთან დაკავშირებით და ქვილის, ასე ვთქვათ, განთავისუფლებასთან დაკავშირებით. ამიტომ აი მსგავსი მიდგომები, რატო უსვავ ამას ხალხს, რომ როდესაც შენ გაქვს პროგრამული მიდგომა, შენ შეიარაღებაში არის ტაქტიკურად რამოდენიმე, ასე ვთქვათ, საშუალება და გზა, რომ ეს პრობლემა ესე გადალახო, ეს გამოწევა, ამ ეს უპასუხო, ყოველთვის უნდა იყოს რაღაცა ტენდენციის, რაღაცა გართულების საპირწონე პოლიტიკა. თუ შენ ესე არ მოქმედებ და ერთ საფეხურიანი ასე შედარებით ეს თქო პრიმიტიული მიდგომა გაქვს, მუდმივად გაიჭედები ყველა მიმართულებით და აღმოჩნდები მერე მუდმივად მეხანძრის როლში. აი ამ მდგომარეობიდან უნდა გამოვიდეს ზოგადად დარგი და ნუ მე ჩემი ესე თქო მიდგომები მაქვს, ჩემი ხედვები მაქვს, გამოვაცხადე კიდეც აქ, რომ მე თანამშრომლობ ახლა იქ ჩემი მეგობრები არიან, ხელმძღვანელები, დიდი ხნის ურთიერთობა გვაქვს. მე ვცდილობ, რომ რაც შეიძლება თამასა ნელ-ნელა მაღლა ავწიოთ და გვაქვს ეს ინიციატივები, ეგუშინაც მინისტრთან ქონდა შეხვედრა. სამომავლოდ მე იმის თქმა მინდა, რომ ჩვენ გვექნება მეტი კონტაქტი, მეტი შემოთავაზება, მეტი ანალიზი, უფრო მეტად გამოჩნდებით ამ პროცესში და ძალიან ბევრ ადამიანს, რომელსაც აქვს, ასე ვთქვათ, ჩვენი იმედიც, ჩვენთან მეგობრობს, ჩვენი, ასე ვთქვათ, ხედვები მოწონს და ძალიან ბევრ ადამიანს, რომელსაც აქვს თვითონაც საკუთარი ხედვები და შეუძლია ამ პროცესში იყოს ძალიან აქტიური ყოველას ვეპატეჟებით. მოკლედ დღეიდან ფართო ფრონტი გაიშლება ყველა მიმართულებით. ეს ეხება მონეტარულ პოლიტიკას, ეს ეხება გადასახადების პოლიტიკას, ფისკალურ პოლიტიკას, რეგიონულ პოლიტიკას, აგრარულ პოლიტიკას თუ ნებისმიერ სექტორს ეკონომიკის, იმიტომ რომ ჩვენ შევდივართ ისეთ რეჟიმში და ბატონ თემურმა თქვა ეს ძალიან კარგად, რომ
ჩვენ უნდა განვითარებაზე ვიყოთ ორიენტირებული და არა იმაზე, რომ თქვა პოლიტიკური ჯგუფები ერთმანეთს ეჭიდავებიან და ერთი მეორეს უმტკიცებს, რომ ის ძალიან ცუდად მუშაობდა და ამის მუშაობა უკეთესია. აქ ამოცანა უნდა იყოს ქვეყნის განვითარებაზე ზრუნვა და აი ამ სიახლეს ჩვენ ვეცდებით, რომ შემოვიტანოთ უკვე მოკლე დროში. დიდი მადლობა. მადლობა. აი რა არის ის პუნქტები, რომელზეც ჩვენ ლაპარაკობთ და ხალხი თითქოს ვერ იგებს. ახლა ჩვენ დღეს ვთქვით გარკვევით, რომ ჩვენ აქამდე მივდიოდით იმ პოლიტიკური დინებით, როგორც იყო ქვეყანაში. ამ პოლიტიკურმა დინებამ მიგვიყვანა იქამდე, რომ ხელისუფლება ამბობს, ყველაფერი ნათელია, ყველაფერი კარგია, ანუ სიგნალებს ვერ ხედავს. ჩვენ ვამბობთ, რომ თქვენი ბრალი არ არის მარტო ეს, ყველას ბრალია, რომ თული მდგომარეობაა ქვეყანაში და მოდი ერთმანეთზე დაბრალების გარეშე დავჯდეთ, გავაანალიზოთ, აგერ არის ჩვენი მოსაზრებები, თქვენიც ყველაფერი შევაჯეროთ და აი ქვეყანას ჭირდება არნახული ერთობა ხალხის, ეკლესიის, ხელისუფლების, მეცნიერების განსაკუთრებით და მოდით დავიწყოთ ასეთი რამ. Ну, ესე იგი, აი ასეთი რამ მათ არაცხობს და აგერ კიდე ისა ძალიან საინტერესო ჩვენთვის დიდი მეცნიერი და საინტერესო პიროვნება აგერ აჩვენეთ კაცო აქეთ აჩვენეთ ძალიან აფხაზეთის უზენაესის საბჭოს წევრი და რა ვიცი როგორ გითხათ ახლა რომ ამ დღეებში მართლა ძალიან კარგი გადაცემა შედგა მეცნიერების დოქტორი უშაობს ილია ჭავჭავაძის ეკონომიკაზე და ბედნიერებაა როცა ასეთი ხალხი გვყავს და ნუ სასიამოვნოა რომ ვთქვათ ასეთ ადამიანებს ტელევიზიაში აქვთ როგორც თქვენ მიგყავთ გადაცემა ჩემი აფხაზეთი. დღეს საინტერესო პიროვნება ხავდათ და რამდენადაც თქვენი გადაცემიდან მოვისმინა, თქვენ აპირებთ, რომ ქალბატონ მანანა და თქვენ აპირებთ, რომ აფხაზურ ენაზე იქნება ჩვენ ტელევიზიით გადაცემა. ხედავთ, როგორია, აბსოლუტურად არაფრისგან უფულო და ყველაფერი დამხელე რამის და ამათ რო ფული აქვთ, პარტიები რო ხარჯავენ, ამის მეათედი რომ იცა, მეცნიერთა კონგრესს, ჩათვალეთ, რომ ესე იგი საქართველო იქნება შეცვლილი. დიდი მადლობა მინდა გითხრათ, აი ეგერ თქვათ, არ ვინდა ჩაერთონ. ხო, ნეში. ჩვენ ვამბობთ, რომ შეიცვალოს არჩევნების ჩატარების სისტემა. ჩვენ ლაპარაკობთ პიროვნებათა პარლამენტზე. ამას თალკე გამოვიტანოთ, კიდე რა არის, გაშიფრულია აგი რა, როგორ შემცირდა სახელმწიფო მოხელეთა რაოდენობა. 10ჯერ მეტი ადამიანი ჩვენი გათვლით მუშაობს სახელმწიფო ვერტიკალში. 10ჯერ მეტი ადამიანი. შემდგომ საარსებო კალათა განისაზღვრა საერთაშორისო ნორმების შესაბამისად. დღეს საარსებო კალათა ჩვენი გათვლით არის 2000 ლარის პარლებში. პლუს მინუს 100. ხელისუფლება გვეუბნება, რომ 200-250 ლარიან. ახლა ჩვენ ვეუბნებით, რომ კი ბატონო, კარგი იქნებ თქვენ ხართ მართალი, მაგრამ მოდი დავილაპარაკოთ ჩვენი და თქვენი ის ხარ უნდა განსხვავდებოდეს ერთმანეთისგან, რომ ხვარი რაღაც პრინციპები საერთაშორისო მიღებული. აი ასეთ რამეებზეა უარი. აი გავიწეოთ ახლა წინ და რა არის. შეიქმნა სახელმწიფო კაცების აგრებულო, ხო? ეს არის პატრიარქის პირდაპირ წერი აქვს. ჩვენ ვიზიარებთ პატრიარქ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესა და უნეტარეს წინადებას მსოფლიოს წარმატებული ქვეყნების მაგალითზე შეიქმნა სახელმწიფო კაცების აგრებულო. სახელწოდება პირობითია, ეს გამოთქმა ილია ჭავჭავაძის ეკუთვნის. უფროსი თაობის იმ წარმომადგენელთაგან, ვისაც დაუგროვდა დიდი გამოცდილება აქვს როგორც საქვეყნო, ასევე საერთაშორისო აღიარება, ცხოვრობენ ხალხის ცხოვრებით და განწყობით მისი ფუნქციები და მოვალეობები განმტკიცდეს კანონმდებლობით. დღეს ანზორ ერქომაიშვილის დღეა გარდაცვალების და აი უბრალოდ ანზორ ერქომაიშვილი იყო ამ წინააღმდეგის და გიგაბათიაშვილი არც ერთია და არც მეორე. დღეს პატრიარქის ამ წინააღმდეგას მივედით პატრიარქთან მხარი დაუჭირეთ და თხოვა აი მეცნიერთა კონგრესს ჩაუდგა ამას სათავე. ჩვენ გვინდა რომ ყველას მხარდაჭერა იყოს და შესაძლებელია რომ ჩვენ აპრილის ბოლოს არ უდგინოთ კიდეც აი ხალხთან დათათფირებული აი სახელმწიფო კაცების აგრებულოს ერთი ვარიანტი. აქ არის აუცილებელია პიროვნებათა პროფესიონალთა პარლამენტი. ჩვენ ვამბობთ მარტივ რამეს, პიროვნებათა პარლამენტი რას ნიშნავს? პარტიებს ვეუბნებით, რომ ცოტა გავიწიოთ გვერდზე, ცოტა ხნით გავიწიოთ გვერდზე, 1-2 წლით ჩვენ დავჯდეთ ერთად, გავშევქნათ ასამბლეა, ვილაპარაკოთ იმაზე, რომ ვთქვათ, დავწეროთ კონსტიტუციის ახალი კანონი, ან როგორც ამერიკაში გააკეთეს, ხო ყველაფერი ამერიკული მოწონთ და ვეუბნებით, რომ როგორც ამერიკაში გააკეთეს, აი ისე შეძლოთ, რომ დავწეროთ კონსტიტუცია, კანონი ოპოზიციის შესახებ, ადგილობრივი ხელისუფლების კანონმდებლობა, ბევრი რამ, ჩამოვაყალიბოთ რეფერენდუმის კანონმდებლობა, გავაცოცხლოთ ბევრი რამ და მერე ამ ხნის განმავლობაში პროფესიონალები მართავდნენ. როგორ უნდა მოხდეს? ამისისა პიროვნებათა პარლამენტი ჩამოყალიბებულია, ჩვენ ამ დღეებში მეცნიერთა კონგრესზე გვექნება ამ პრინციპის ეხლა ცელია ეს და განსაზღვრა. ხალხს სურს რეალური სამართლიანობა. ახლა ნახეთ, როგორი მდგომარეობა შეიქმნა ქვეყანაში. სამართლიანობა არ არის, როდესაც უსამართლობას ებრძვი. სამართლიანობა უსამართლობის წინააღმდეგ ბრძოლა კი არ არის. სამართლიანობა არის მაშინ, როცა შენ თვითონ ხარ სამართლიანი. ჩვენთან ყველა უსამართლო ებრძვის სხვის უსამართლობას.
და თვითონ რჩება უსამართლო. ეხლა ხო რეალურად ამას ხომ ხედავთ არა? Ვიგებს ეუბნება რომ ხელისუფლებას არ მოწონს უსამართლობა რომელიც ოპოზიციაშია. ოპოზიციას არ მოწონს ის უსამართლობა რომელიც ხელისუფლებაშია. მაგრამ ჩვენ ეუბნებით თქვენ თვითონ შიგნით თქვენთან ჩაიხედეთ როგორია სამართლიანობა და რო დაიბრუნეთ უკან თქვენ ხელისუფლების წარმომადგენლებმა და ოპოზიციაში ვისი მოსყიდვაც გვინდოდათ რო დაუბრუნეთ ყველაფერი. მოდით ეხლა სხვებსაც დაუბრუნეთ ის რაც წაართვეს და განსაკუთრებით ბანკებმა რო წაართვეს და დაასშემდგომ. Mica erundului simdidria arichideba. Raunda e cu se patriarh Mabzanaru, aravis, ars mepes, ars prezident, ars patriarh, sarau supreba, kakidus, sakatulus mica. Aia s-a rizalian realuri. Ce-am ocalit pe boli? Arau, geumnebian, efteti, țina am de guba, ce-i amașieru, amas nu cer, ce-i argvinda, iseti, isaru, mica arichideba. Am patera cu ecaneș, mica rogurunda gaichidus. E s-a rascupt partiez. Șemdu, mager, șemdu, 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 doctrina. Cartulim, holot, cartulim, za, ferbis, gadarcieni, schwagza, ararsebus. Ai ce-i aiager? Vicere e sugori unde aicos, amitom, aprilis bolos, mesnierta congresis, talian seriozul, șemat genlobi, cehvedraze, halchi moismen, sucle, rasnișnavs, cveni, garcoli, hedua, tocat ras, erunului doctrine, sunt aicos, iseti postulate, bicet genli, miumarta, tocat ras, vinț ugureps, vinț moismen, sam gadat se mazu, gvirciet, rap postulate, unde aicos, am erunul doctrine, cveni, erta tunda gava ketotes, aprilis bolos, gavitanot, mereucle, mai și mai și განხილვები მოხდება ინსტიტუტებში, სამეცნიერო დაწესებულებებში, აკადემიებში და მე უკვე 26 მაისისთვის საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს რაღაც განსხვავებული ნუ უფრო დახვეწილი ვარიანტით მივალთ. Შემდგომ აი აქ არის დემოკრატიის დასამკვიდრებლად გადაედგა სახელისუფლო მარწმუნებისაგან თავისუფალი ნაბიჯები. აქ არის ლაპარაკი იმაზე რომ ესე იგი ჩვენ ვამბობთ მარტივ რამეს რაიონში Rato unde unișnavden Tbilisi dan raionshi prokurorus politsiis upros audits anu kontrolis palatis tavjdomares mosamartle im raionis sakmeebs ikhilams da airchios im khalkhma airchios im khalkhma me ganatlebis sabcho rogur sheileba ro gangebeli ese mushtit eleparakebodes skolis direktors da teatris direktors ara eki qvelaperi ro mogtsont amerikis amerikashi egria amerikis prezidentis archonebze khalkhi armidis da amitom amerikashi ircheben ესე იგი საბჭოს განათლების საბჭოს რომ და განათლების საბჭო აინტერესებს ყველას და ამის გამო მიდიან არჩევნებზე და ზოგიერთი მერე პრეზიდენტის არჩევნებშიც იღებს მონაწილეობას ხალხის გადაწყვეტილება რას იცავს ნახეთ როგორ კარგად არის ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი პუნქტი და ხელისუფლებამ უნდა თქვას მოდით ჩვენ ამ პუნქტს ბოლოში ეს არის ყველაზე მთავარი პუნქტი ხალხის გადაწყვეტილება და ბოლოში დაუბრუნდეთ ამ პუნქტს მეცნიერთა კონგრესის პოზიცია აგერ არის ჩამოყალიბებული. Რა არის ბატონებო, ეს ლამაზად, კარგად რაიონებში რო გამოვალთ, ვინც ისმენთ ახლა, დაგვირეკეთ, სადაც გინდა, ჩვენ ერთი და ორი კაცისთვისაც მზად ვარ, ჩავიდეთ, იმიტომ რომ ჩვენ არ გვინდა ეს ხალხმრავალი ისინი. ჩვენთვის უმჯობესია რამდენიმე პროგრესული კაცი გვიჭერდეს მხარს, ვიდრე ათასები ბრმად გვიკრავდეს და ეს. მეცნიერთა კონგრესის პოზიცია. მომავლის საქართველოსთვის უპირველესია ხალხის, ეკლესიისა და ხელისუფლების თანამშრომლობის ჰარმონიზაცია პრინციპით. Თავარში ერთობა, სადაოში თავისუფლება, მაგრამ ყველაფერში სიყვარული. Თანამშრომლობის ჰარმონიზაცია უნდა ეყრდნობოდეს ქვეყნის სიძლიერის ოქროს წერს. Ქვეყანას მართავს ხალხის მიერ დემოკრატიულად, ხას უსვამს დემოკრატიულად არჩეული ხელისუფლება, ხელისუფლებას მართავს საზოგადოება, საზოგადოებას მართავს ზნეობა და ინტელექტი. Ქვეყნის მომავლისათვის აუცილებელია დასრულდეს პრიმიტიული პოლიტიკური აზროვნების ეპოქა და დაიწყოს მეცნიერების ერა. Ჩვენი პოზიცია კატეგორიულია, ქართული მხოლოდ ქართული გზა, ქვეყნის გადარჩენის სხვა გზა არ არსებობს. Ქვეყანა ერის ბუნებიდან გამომდინარე უნდა იმართებოდეს. ქართული არაზროს ნიშნავდა კარჩაკეტილობას, იგი ყოველთვის ნაზიერები იყო ზოგადკაცობრიულთან. ყალბი და არა ქართულია ქვეყნის გარეთ მხსნელის ზებნა, გარეთ მხოლოდ მეგობრები უნდა ვეძებოდ და არა პატრონები. საქართველოს მსახური, ცუდი ხელისუფლებაც კი ათას გზის ჯობს გარედან მართულ ნაკებ ნადიდებ ხელისუფალს. Davixnat samshoblo 30 tsliani garedan martvisgan avirchiot ganatebul adamianta khelisupleba amis gaketeba ghirsebit savsi adamianeb sheuzliat chven khalkhis da bzenkatsa ertobit mesnel programebze dagnobit virchev tsiketit gamarjobis gzas ertad gavimarjot sakartvelosvis ekhla ai mitkharit ekhla vints moisminet es ai mesnierta kongres pozitsia zogat katsobriuli printsipebze dagnobita chamoqalibebuli ekhla am khalkhs romelmats es datsera am amisatavebtan mera berzenishvili iqo Rezo Chheidze iqo, Arnold Gegechkori iqo, Anzor Erkomaishvili iqo, Giga Bateashvili iqo, Givitoidze iqo, vtkvat ai dges vints chvezge Roman Rurua, Ariel Kharkhelauri, Temur Gugushvili, ai eseti uagresat zainteresu pirunebebi arian, rogur sheizleba rom vtkvat es chven es gadavagdot iket. Ese igi nakhet, punkti,
Eti vin შეიძლება იყოს დაწერეთ რომ რომელიმე ეწინააღმდეგებით ამას ვინც უსმენთ აი გძალოს პარტიების დაფინანსება ბიუჯეტიდან ამის გამო ჩვენ გვეუბნებიან ამოიღეთ 10-15 პუნქტის ამოღებას გვეუბნებიან ამით იწყებენ ჩვენ როგორ ჩვენ ვეუბნებით რომ თუ პარტია ხარ საწევროებით გააკეთებთ ესე იგი ჩვენ რო შევქმენით მეცნიერთა კონგრესი აგერ კაც 600 ლარი აქვს ჯუმბერ კოპალიანს და ჩამოდის იმიდან რა ქვია დმანისიდან Muzeumul directorului e de aslars, o tură dicti, sau imaze, dar am de nimic, pirunebă aslars, ormuz da, euros, as euros, vidați, abgizan, și omlebit, eurebiarian, esari bednireba, esari ukve, sore, discurato, bugeti, da, esegi, șven webzui, șveni pulit, bugeti, are halkes pulit, șeleba halkes pulit, ebzolo halks, aesari, amitem, șveni poziția, categoriulie, unde a igzalos, partebis, da, finanseba, bugeti, da, acari sau bari, da, ubrundes halks. Referendumii ჩატარების უფლება. Სირცხვილი არ არის რომ დღეს რეფერენდუმის ჩატარების დღეა, იმიტომ გვინდოდა 31-ში ჩატარდა პირველი რეფერენდუმი საქართველოს დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით. Და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი. Შეიძლება რომ დღეს პრაქტიკულად შეუძლებელია რეფერენდუმის ჩატარება, როდის 21 საუკუნეში შეუძლებელია რეფერენდუმის ჩატარება. მე-20 საუკუნის ბოლოს პრაქტიკულად კომუნისტური ეპოქის პერიოდი იყო რეფერენდუმი ჩატარდა ქვეყანაში. Საჭიროა ხალხის ინტერესების გამომხატველი კონსტიტუცია. Ჩვენ ვამბობთ, რომ როგორც კი დღემდე კონსტიტუცია ვინ არის? Კონსტიტუცია გამოხატავს პარტიის ინტერესებს. Იყო მოკავშირე, იყო მოკავშირის ინტერესების გამომხატველი. Მოვიდა ნაცმოძრაობა, ნაცმოძრაობამ გადაიკეთა თავის იმაზე. Მოვიდა ოცნება, გადაიკეთა თავის იმაზე. Constituția unde ai fost halchis interesebis, gamumhatuli de ara partiis. Amitom, ce nu am avut? Rogorski, da, e treaba. Ეროვნული დოქტრინა, ეროვნული დოქტრინის შემდგომ უკვე უნდა დავიწყოთ საბარაკი აი ამ ესე იგი ნამდვილ კონსტიტუციაზე. Მოიხსნას ბანკების მიერ დაზარალებულთა პრობლემა. Პროგრამა გვაქვს უნიკალური, ბატონებო, პროგრამა უნიკალური, რომელიც აი ხო გეუბნებით, თუ ჩვენი პროგრამები გავა, ან ის ხალხი გავა ხელისუფლებაში, რომელიც თქვათ რომლებმაც ეს დავწერეთ, აი 6 თვის თავზე მოდის მოქმედებაში პროგრამა რომელიც ეკონომიკას უკავშირდება პირდაპირ, ანუ ვისაც ბანკებში ჰქონდა შეტანილი ფული, იმ რამდენი შეიტანა მაშინ ფული, თქვა შეიტანა რუსული ფული საბჭოთა კავშირის დროს, ხო? Ის ფული იმ პერიოდში რამდენი დოლარიც იყო, იმდენი დოლარი შესაბამისი ლარი ეკუთვნის დღეს, მაგრამ ხელში არ მიეცემა, მაგრამ თუ შექმნა წარმოება ან მან, ან ვინმესთან შევიდა რაღაც წილში, ვიდრე ეს ფული განულდება ბანკში რაც ჰქონდა, ესე იგი მანამდე გადასახაც ის წარმოება არ იხდის, გესმით რა არის? Ქვეყანაში რა ხდება, სამუშაო ადგილები იქმნება, მოგებული ვინ არის? Ქვეყანაა მოგებული, ხელისუფლებაც მოგებულია, ეს პროექტი მოწონებულია ყველას მიერ. Და გვითხრეს ჩვენ, ვინც თავის დროზე გერმანიის და ჩინეთის წინ დაწერეს, იმათქვეს, რომ ეს გაცილებით უკეთესია, ვიდრე ჩვენიო. დაიწერა საქართველოში, დაწერეს მეცნიერებმა და ამავე დროს თავისუფლად ყველაფრისაგან ხელისუფლება უკვე მართალი იქნება ხალხთან, იმიტომ რომ ხელისუფლება როცა ერთ ელექტროენერგიას არ გადაიხდი, მეორე დღეს გეთიშავენ. Კი, მაგრამ ფული შეიტანა ჩვენმა წინაპარმა, ან ჩვენ მინობელიმემ შევიტანეთ ფული და არ იძლევა ხელისუფლება აკეთა გეუბნება, შენ რო გერგება, იმას არ თვლი არაფრად, მაგრამ მე რომ ერგება, იგი მომეცი. ესე როგორ შეიძლება ცხოვრება? აი ეს არის ბანკების პრინციპი, კიდე ჩვენ საერთოდ ვამბობთ, რომ ბანკების ბანკებმა ხედავთ ეხლა გილაურ საქმეებიებენ პარტიას, ვიდრე გვაკლდათ ჩვენ ბანკირები ეხლა იმაში ხელისუფლებაში და ისე ბანკირებს უნდა ჩაიგდონ ყველაფერი ხელში. Ამის დაშვება არ შეიძლება. ეს მე მგონი ახლა რიონის ხეობა გამოცხადდეს ეროვნულ აკრძალად. დღეს აქ ბატონი ამირან აფციაური გამოვიდა და თქვით კიდევაც რომ ხარისაგან მიიღო ელექტროენერგია, კაცი ხალხი ამეცნიერები ყავს ჩვენ და ვეუბნებით ხელისუფლებას, მოდით მოუსმინეთ ამეცნიერებს. Იყოს ეს პირდაპირ სატელევიზიო გადაცემით, რასაც გეტყვიან და უარყავით, ოღონდ იყოს ერთად განხილვა, რომ არ გვინდა ეს დიდი ხესები, ნუაკეთებთ ამას და ნუ მიდიხართ ამ გზით და ასე შემდგომ. ესე იგი, უნდა აქ არის სამართლიანი საინფორმაციო სივრცე. მარტივი რამეა, ყველაფერსო თავი დავანებოთ. ესე იგი, გაზეთში, ტელევიზიაში სასწაულებს ლაპარაკობენ ხელისუფლების მინისტრებზე, სხვებზე, ეს სახლი აშენა, ის სახლი აშენა. Საათი აქვს 100,000, 200,000 დოლარი არის, მანქანა ყავს, ქონება აქვს, აჩუქა თავის მეუღლეს, მთა, გორა თუ თქვა რაღაცა. ხა გეუბნებით იმას, რომ კი, მაგრამ თუ ტყუილი ეს, იჩივლე სასამართლოში, ხო? Შეიძლება ეგეთი რამე, რომ ასეთი რამე, ესე იგი ეს ხო კატასტროფაა. Მე არ მინდა ხოლმე დღეს ამ იმაზე ვისაუბრო, მაგრამ ქუთაისში, იმერეთში მე ვთქვი ასეთი რამე, მივიღე გადაწყვეტილება, რაც დაიწერება ხელისუფლების წარმომადგენელზე და იმას არ იჩივლებს ვიზეს დაიწერება,
არიჩილებს, ეს იმას ნიშნავს, რომ ის კაცი უნდა განთავისუფლდეს თანამდებობიდან. Აბა ერთი, მიიღეთ გადაწყვეტილება ახლა თქვენ, რომ რომელ მინისტერ ხელისუფლების წარმომადგენელზე რაიმე დაიწერება, თუ ის სასამართლოში არ უჩივლებს იმ ჟურნალისტს ან იმ პიროვნებას, ვინც ეს თქვა, მაშინ იმ ხალხისგან განთავისუფლდით, შეიცვლება ქვეყანა ბატონება, აი მარტივი ფორმულებითაა ხო ესენი. Მომხდეს სახელმწიფო აპარატის დეპოლიტიზაცია. Როგორ შეიძლება პარტიის წევრები იყვნენ აპარატებში? Თელი მსოფლიო გამოსtildeება რომ იცით რა როგორ არის იაპონია, ამერიკა, არ შეიძლება ამერიკაში აპარატში. აპარატში ხელშეკრულებით მოდის კაცი, მერები იცვლებიან, პარტიები იცვლებიან, ისინი მუშაობენ იქ იმ კანონმდებლობით როგორც არის მიღებული. აი აბა გააკეთონ ეს, მაშინ მერიის მუშაკები კი არ ირბენენ ქალაქის მერის და ან პარტიის არჩევნებზე. დღეს აწყობთ ეს, იმიტომ რომ და ამიტომ გაიზარდა რაოდენობა ხალხის. Მოდის ერთი პარტია გაუშვებს ხებს, გადაიყვანს NGO-ებში, იქ უხდის იმპულს, რომელიც ჰქონდა ადრე, ახალ საკომპლექტებს თვითონ. Ეს არის კატასტროფა, ბატონებული. Ეხლა არ მინდა ვცლათ ამაზე, მაგრამ ჩვენ დღეს, აი როგორც იტყვიან, კიდე ერთხელ გიკითხავთ იმას, რომ რა იცოდეთ, რომ როცა ვამბობ ჩვენ დინების საწინააღმდეგოდ მივდივართ, ყველაფერი ესენი, ჩვენ მარტო ცოდვა ვიქნებით. Თუ ამ დინების წინააღმდეგ ძალიან ცოდვა ვიქნებით მარტო, გადავთელავენ, ამას ჭირდება ძალიან დიდი მხარდაჭერა ხალხის. Შეიქმნას ემიგრანტთა დაბრუნების ეფექტური პროგრამა. Აი აგერ პირდაპირ წერია, რომ ემიგრანტები და მათი გზავნილები ქვეყნა პრაქტიკულად არ იარსებებდა, რო არ იყოს ერთ ფული. ჩვენი გაქვთებით 5-7% მეტი იქნებოდა ქვეყანაში სიკვდილიანობა. ესე იგი, ჩვენ უნდა ვიყოთ მადლიერი ამ ხალხის მიმართ და ამ ხალხს შეუძლია დღეს სერიოზული რამეები. სა ჩვენ აგერ როგორ ვწერთ, ნახეთ, ჩვენი გაქვთებით რეალურია ემიგრანტთა დაბრუნება 300-400 მილიონიანი, ესე იგი ყოველწლიური ფონდის შექმნა, რაც შეცვლის ბიზნეს, ქვეყნის ბიუჯეტს და ქვეყანასაც გაცილებით უფრო სტაბილურს გახდის. ჩვენს თანამემობლეებს ჩამოუყალიბდებათ განსაკუთრებული პროფესიული ცოდნა, ჩამოუყალიბდათ იმათი და ეს არის ოქროს ფონდი ქვეყნისთვის. როგორ შეიძლება ამ ხალხის მიმართ რაღაც ცუდი განწყობით ვიღოთ? აი აგერ, აი ასეთი, ვინ შეიძლება ერთი დაწერეთ რომელიმე, ვინ ხართ ამ პუნქტის წინააღმდეგი? კორუფცია და ნეპოტიზმი გამოცხადდეს სახელმწიფო ღალატად, მიღებული იქნას ლუსტრაციის კანონი. ერთი მაინტერესებს, ერთი ადამიანი ხელისუფლების წარმომადგენელს, რომ კი კარგია გეუბნებიან, მაგრამ ეს არ გვაწყობს ამას, თუ მივიღებთ, მაშინ ჩვენ არ ვიქნებით ხელისუფლებაში, მაშინ სხვები იქნებიან ბიზნესში. თქვენ იქნებით და მე ვიქნები, ესაა მთავარი, თუ ქვეყანა ცხოვრობდეს და ხალხი ცხოვრობდეს კარგად. ვიმეორებ, კორუფცია და ნეპოტიზმი გამოცხადდეს სახელმწიფო ღალატად, მიღებული იქნას ლუსტრაციის კანონი. ხოდ გეხვეწებით ადამიანებო, დავდგეთ ერთად, დავანებოთ თავი, ვის მოწონს თემურ შაშიაშვილი, ვის არ მოწონს, ეს არ არის დღეს მთავარი. ეს პრინციპებს, ამ პრინციპებს თუ იზიარებთ, დავდგეთ ერთად, მივეხმაროთ ერთმანეთს, დავუდგეთ ერთმანეთს გვერდით, რომ რეალურად შევცვალოთ სიტუაცია. გატარდეს აუცილებელი და რადიკალური საბანკო რეფორმა. პირდაპირ წერია აქ, რომ ამერიკაში 0%-იანია პირიქით იკეთაზე 0% სესხებია. ჩვენ ვამბობთ, რომ 5-3%-იანი სესხი მიეცით. მე მაქვს სადეპუტატოს, რომელსაც ვიღებ 560 ლარს, როგორც პირველი პარლამენტის დეპუტატი. დღეს მდგომარეობა არის ესეთი, რომ ესე იგი ავიღე ერთი წლის წინასწარ და რო დავაბურნებ ამ ფულს, 5300 ლარი ავიღე და ვაბრუნებ 15700 ლარს. ეს შეიძლება, ბატონებო, გარანტირებული. აი ესეთ თანაც ახლა ერთი 4 წელია ვიხთი ყოველთვიურად და გადახდილი მაქვს ძირი 5300, ხო ავიღე, გადახდილი მაქვს 700 ლარია დაფარული ძირი 4 წლის განმავლობაში. დანარჩენი არის ყველაფერი პროცენტში წასული. ეს ხო არის დაკაბალება ხალხის განადგურება? ეხლა ჩამოვიყვანეთ 24%-ზე, ტყუილია, ტაშს უკრავენ იმას, ცალკეული პარტიები ტრაბახობენ. სირცხვილია ის, რომელიც ეხლაც მიიღეს. ჩვენ სულიად სხვა სისტემაზე ლაპარაკობთ. აი აგერ ორი დარჩა ბოლოში ყველაზე მნიშვნელოვანი. პირველი, ჩატარდეს ყოველთა ქართველთა, საქართველოს შვილთა და საქართველოს მეგობართა მსოფლიო კონგრესი. აი ყველაფერი ჩამოყალიბებულია. დავიწყეთ ჩვენ ეს. დიდი მადლობა ფლორენციას, დიდი მადლობა ხალხს, ვინც ფლორენციაში ამ საქმის სათავეებთან იყო. იქ ქალბატონმა ლუარანიჟარაძემ ძალიან დიდი მუშაობა, იქეთ ქალბატონი ღამბაშიძე, რომელიც ათენში არის და საბერძნეთში ჩაუდგა ამას, ძალიან ბევრ ქალაქებში, რაიონებში, ახლა დღეს ამას არ ვაკონკრეტებთ, არ არის, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ეს ესე იმ სოფლიო კონგრესი ჩვენ შევძლოთ, როგორმე შევძლოთ, დაუდგეთ ერთმანეთს გვერდით, არ არის ეგ ადვილი და აი ბოლოს მივიდეთ აი იმ ყველაზე მთავარი გადაწყვეტილება. აი ნახეთ ბატონებო, რა არის ეს. მეცნიერთა კონგრესი ამბობს, ეს არის განმარტება. ესე იგი, როგორი, ვინ უნდა იყოს საქართველოს ხელისუფლება? ანუ ჩვენ შეიძლება ეს ერთი პუნქტი რაღაც სახეცვლილებით შევიდეს კიდევაც დოქტრინაში. ნახეთ, მოусმინეთ კარგად, ძალიან გთხოვთ და თქვენი მოსაზრებები გამოთქვით. საქართველოს ხელისუფლება არის ის
რომელიც იცავს ადამიანის ბუნებით მინიჭებულ უფლებებს, სიცოცხლის უფლებას, სიტყვის უფლებას, საკუთრების უფლებას და უკეთესი ცხოვრებისაგან სწრაფის უფლებას. ხელისუფლება უნდა იყოს იმის გარანტი, რომ სიცოცხლის უფლებიდან გამომდინარე შეუქცევა და დუზნური იყოს თითოეული ადამიანისათვის საცხოვრისი, საარსებო მინიმუმი, ჯანმრთელობის დაცვისა და განათლების მიღების თანაბარი უფლებები. ხელისუფლება, რომელიც ამაზე ვერ ახერხებს, კონსტიტუციაზე მაღლა აყენებს საკუთარ თავს, პრაქტიკულად არ არის ამ ქვეყნის ხელისუფლება. ხელისუფლება უნდა თქვას, შეუძლია თუ არა ამ მოთხოვნის შესრულება, თუ არ შეუძლია, ეყოს ძალა მიიღოს გადადგომის გადაწყვეტილება, თუ ამას ხელისუფლება არ გააკეთებს, ჩვენ ხალხს უნდა ამოგვაჩნდეს პოლიტიკური ნება, გაუშვათ ასეთ ხელისუფლება. ამ პუნქტზე წინააღმდეგება ყველა. ოპოზიციას და ხელისუფლებას ამბობენ, ჩვენ ამას ვერ გავაკეთებთ. გვეუბნებით, თქვენ ვერ გააკეთებთ. არის ხალხი, ვისაც ამის გაკეთება შეუძლია. ესე იგი, თუ არის ხალხი, ვისაც ამის გაკეთება შეუძლია, თქვენ რატო ებრძვით ამ ხალხს? რატო არ გინდათ ესო გაკეთეს? ბატონებო, მართლაც ვაქციოთ ეს ჩვენ ხალხის გადაწყვეტილებად, ეს პუნქტი. ნახეთ, ჩაუფიქრდით კარგად. ვიმეორებ, დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. ისედაც საქართველოსთვის არის პირველი პრეზიდენტის დაბადების დღე. დღეს იმიტომ თქვით ჩვენ, რომ დინების საწინააღმდეგოდ მივდივართ. მას ჰქონდა ასეთი გამოთქვა უფროსორად ამერიკის პრეზიდენტმა, თქვა მაშინ გამსახურდიაზე, რომ გამსახურდია დინების საწინააღმდეგოდ მიდისო. როგორც აღმოჩნდა, რასაც ის მაშინ ეროვნული განწყობის პარლამენტი იყო, დიდი ეროვნული მუხტით იყო მთელი საქართველოს სავსე და მაშინ ყველაფერი სწორი იყო, ჩვენ მაშინ გადაგვაგდეს კალაპოტიდან და ეს გამოთქმა, ამერიკის პრეზიდენტის გამოთქმა, გამოიყენეს იმათ, რომ მივედით რევოლუციამდე და დაიწყო უბედურება ქვეყანაში. დღეს ჩვენ აღარ გვინდა რევოლუციები, მაგრამ გვინდა ინტელექტუალური რევოლუცია, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. ჩვენ დღეს აი გამოვაცხადეთ ამ მნიშვნელოვან დღეს, როდესაც რეფერენდუმის დღეა, როდესაც პრაქტიკულად დამოუკიდებლობა გამოცხადდა. დღეს ისეთი სისტემით, როგორადაც ჩატარდა მაშინ არჩევნები, პრაქტიკულად ასეთი სისტემით თავაზობს არჩევნების ჩატარებას დღეს პიროვნებათა პარლამენტის არჩევისათვის. გაიხსენეთ ბატონებო, ვინც იყავით 31 მარტს არჩევნებზე, იქ არ იყო პარტიების სიები, იქ იყო ერთიანი სია და სიაში ყველა პარტიას ყავდა თავის წარმომადგენელი. ჩვენს ანალოგიურად ვამბობთ ეხლა, ძალიან ბევრი, აი მოკლედო თქვენ რა არის ვთქვათ პიროვნებათა პარლამენტი, ჩვენ პარტიებს ვეუბნებით. ჩვენ დაგვანახეთ თქვენ 300 კაცი ვინ ხართ რა. დაგვანახეთ, ერთ შევგახედეთ სადმე, რომ 300 კაცი ვინაა თქვენი პარტიის წევრი. 200 პარტიიდან ამას 15-20-ის მეტი ვერ გააკეთებს, ეჭუმებარება, რომ 15-20 შეძლებს. ვინ შეძლებს, ვეუბნებით, რომ წაიკითხეთ იმ 150 კაცის სია პარტიებს გარეთ უნდა იყოს, ანუ პარტიის წევრები არ უნდა იყვნენ, ვინც მიგაჩნიათ, რომ ქვეყანაში ხელისუფლებაში უნდა იყვნენ. აი, როდესაც ეს 15-20 პარტია ამას წაიკითხავს, აი ამ 300 კაცის შეგრებაზე თავის პარტიის წევრების, ეს მერე შეჯამდება ყველაფერი. ძალიან ბევრ პიროვნებაში დავემთხვევით ერთმანეთს, გავაკეთებთ რანჟირებას, გამოვაქვეყნებთ, გავაკეთებთ ერთ საერთო სიას და გამოვიტანთ საერთო სიას ხალხის არჩევნებზე. ანუ მოსახლეობას ექნება საშუალება, რომ პარტიების მიერ რეკომენდირებული ხალხისგან ამოირჩიოს. ჩვენ ვამბობთ, ამაზე უკეთესი, ამ ეტაპზე დაშოშმინდება ქვეყანა, აღარ იქნება პარტიული პარლამენტი, იქნება სხვანაირად მობილიზებული პარლამენტი. ერთი სიტყვით, ბატონებო, დიდი დღეა. დიდი რამ გააკეთა დღეს განცხადება მეცნიერთა კონგრესმა. გვინდა მომავალი, გვინდა საქართველო, გვინდა ვთქვათ რაღაცა დავდგეთ სიცოცხლის ფასად, პოლიტიკოსები სიცოცხლის ფასად და ძალიან ბევრი. მივეხმაროთ ყველანაირად. შევქნათ ძლიერი ტელევიზია, დაუდგეთ ტელევიზიას გვერდით, მივეხმაროთ ერთმანეთს, ძალიან კაი საინტერესო ხალხი ვირჩიეთ, რომ შემოგვიერთნენ ნელ-ნელა, თქვენ მიეცით რეკომენდაცია მათ. ვიფიქროთ ასეთ რამეებზე, ჩვენ ვაპირებთ, რომ 5000-მდე კაცს საქართველოში ამას ჭირდება დაახლოებით $10,000, რომ მექანიზმი მოიყვანოთ მოქმედებაში, რომ 5000-მდე კაცს მიუვიდეს მეცნიერთა კონგრესის სპიკერის წერილი, რომ ვინ არიან ესენი აკადემიკოსები, პროფესორები, დოქტორები, ყველა სოფელში საინტერესო პიროვნება რომ არის, ესე იგი სპეციალისტები, პროფესიონალები და ვეუბნებით. აი, ვის ხედავთ თქვენ, თქვენს მეზობლად, მეგობრად ქვეყანაში, რომ ხელისუფლებაში უნდა იყოს? თქვენ წარმოგიდგენიათ რა მასშტაბებზეა ლაპარაკი? აი, ასე იქნება, ხალხი შეადგენს იმ სიას, რომელიც გავა არჩევნებზე. ჩვენ მოიგებს ქვეყანა, გაძლიერდება ქვეყანა და ჩვენ ვიქნებით ბედნიერებით სავსე ქვეყანა. ვიფიქროთ ამაზე და არა პარტიებზე და პოლიტიკოსებზე. პარტიებმა მიიყვანეს უბედურებამდე ქვეყანა. დღეს ყველაზე ძლიერი იქნება ის პარტია, რომელიც დაუჭერს მხარს ამ პროგრამებს და ეტყვის გავიწიოთ ცოტა პოლიტიკოსებმა გვერდით. მე თემურ შაშიაშვილი, როგორც პოლიტიკოსი, როგორც პიროვნება და როგორც მოქალაქე ვამბობ. მოგმართავთ პარტიის ლიდერებს. არ არის პარტიების დრო, ბატონებო. პროფესიონალების დროა. დღეს არ არის დაპირისპირების დრო. დღეს თანამშრომლობის დროა.
დღეს მართალიც რომ იყო აღარ უნდა წახვიდე დაპირისპირებაზე. Უარი თქვა ამ პარტიულ ამბიციებზე და მოდით 31-ში მივიღოთ გადაწყვეტილება რომ თქვა ასეთი რამ პრიმიტიული პოლიტიკური აზროვნების ეპოქა დასრულდეს და დაიწყოს ქვეყანაში მეცნიერების ერა. Აი ეს არის დიდი გადაწყვეტილება. Აი ეს თქვა დღეს მეცნიერთა კონგრესმა. Madlobt mesnierta kongres mesnierebs vinc arian vinc chemovertebian imito reseni gabeduli adamianebi arian shishis gareshe tskhovrobe didi madloba ro momets ami sasholeba vinc gamotkvams mosazreba sheleba zogerti ram ar mogtsot kibatono chven ar vambobt ro qelaperasa chven vambobt da tsert es ari absoluturi cheshmarideba jereti chven marto ar tsert amas gamogvaqs khalkhis mosazrebebs vismet khalkhis tsereli romelsats dges davdeb kide ertkhel aimaze imito dges khalkhis referendumis khalkhis tsereli ro davdeb ესე იგი 100.000-მა კაცმა მხარი დაუჭირა და თვითონ მის შექმნაში 5.000-მდე კაცმა მიიღო მონაწილეობა. Აი ასეთი წერილი არ წაიკითხეს, ან თუ წაიკითხეს, რეაგირება არ მოახდინეს ხელისუფლებაში. Ჩვენ ეს სიტუაცია უნდა შევცვალოთ. Ამ ქვეყანას ვჭირდებით ყველანი. Კიდე ერთხელ ვამბობ, ყველანი. ხელისუფლებაში ვინც არიან და ხელისუფლების გარეთ. ყველანი, ამ ქვეყანას ჭირდება ბიძინე ავანიშვილი, როგორც ჰაერივით მაგრამ არა პოლიტიკაში, ჭირდება მიხეილ სააკაშვილიც, მაგრამ არა ასეთი ამბიციებით, ჩვენ ჭირდებით ყველანი რიგით ჯარისკაცებად. დავანებოთ თავი ამ ამბიციებს, ეს არის ბოლშევიკური ამბიცია. ყველა იბრძვის იმისთვის, რაც არ ეკუთვნის. ხალხი გაანაწილებს ყველას იმაზე, ვის რა ეკუთვნის, მაგრამ ხალხმა რომ გაანაწილოს, მართალი ტელევიზია უნდა არსებობდეს და ხალხს სრული ინფორმაცია უნდა ქონდეს. Აი ამ პროცესს იწყებს მეცნიერთა კონგრესი. Მაგრათ ვიღოთ.